頑張りますデスクリさんはプラザレスタッフサプリアレスのアポンプラレスアリスカウスバルミスコテストリーアグラオリンセシンセコザアリスエスSakartvelos parlamentosu söyledi, pardon, Cumhurbaşkanı Paris'e. Avrupa'nın Ahsov'su bizi kamuskuladı. Romelik Sakmak'ın tuvalı kritikas şeyi çavs. Zoga, Kulakan'ın sevdiğini biz kumarı yok işe sahtem da. Kamparı bu politikasını da kavuşalım. Ekonomik ve ekonomik ve sistemi var. Yapas, yapas. Tres, bu ekneba презентация და საჯარო ლექცია, სადაც რატომ გურაბი წარმოადგენს ანალიზ პურამდგომარეობაში არის ჩვენი პროცესა და ალბათ იმ სამხედრო თუ პერსპექტივებზე ისაუბრებს, რაც ჩვენ ქვეყანაში სიტის მნიშვნელო ფაქტორები როდესაც საუბრობ და ამ რაღაცებს საუბრობენ მნიშვნელოვანია. კანონმდებლობა იყოს დაცული მნიშვნელოვანი არის. ის მნიშვნელოვანი არის, რომ კერძო საკუთრება იყოს დაცული, მნიშვნელოვანი არის, რომ ეკონომიკა იყოს დაცული, თავისუფალი, თავისუფალი შეიძლება როგორც წესი ნაკლი ჩარევა სახელმწიფო სხვიდან, ნაკლი ჩარევა გადასახადების აგენტურ რაც შეიძლება დაბალი იყოს გადასახადები ანუ სახელმწიფო შეიძლება. ცოტა პლუსი ერთეს ეკონომიკიდან და ცოტა ხარჯების თვითონ. სამ ქვეყანას საკუთრებოდან 27 წლის განმავლობაში დაახლოებით და აქ ჩანს რომ და იქ არის სხვადასხვა ხარისხი და თავობის ზომის ანუ ამდენი არის თავობის წილი ეკონომიკაში 50%-ზე და რაღაც 25%-ზე დაბალი და იქ იზრდება თავობის წილი და არის 60%-ზე და ზემო ციფრები არის ანუ შეფერები არის ამ ქვეყნის რომებშიც თავობის წილი ეკონომიკაში 25%-ზე ნაკლები შეიძლება ქონდეს საშუალო ფიქსირებული პროცენტის და ყოველწლიური და თავის ქვეყნებს, რომელსაც თავის ჩარევა საქართველოში გადაგები იყო, ანუ თავის წილი ქვეყნის შეფში 60%-ზე მეტი ის დაიყო გაცილებით უფრო დაბალი და ამ ჩანს კორელაცია როგორია გაცილებით და მეტის ხარჯავს თავობა, მეტს ხარჯავს ნიშნავს ასე იმას ცილი და საქართველოს საქმე ეკონომიკიდან უფრო ნელა იზრდება ეკონომიკა და რაც უფრო ნაკლებს ხარჯავს თავობა, უფრო სწრაფად იზრდება ეკონომიკა. კიდე რამდენიმე საიტს გაჩვენებთ ამათ დაკავშირებით, სანამ საქართველოს რეალობაზე გადავალთ, ეს არის მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტის და ევროზონაში 98 წლიდან 2011 წლამდე შეგვიძლია შეადაროთ ევროკავშირში დაიყო ამის გავლენა საშუალოდ 15%, ამერიკის შემდგომ შტატებში 15% და ბელგიარი, ბრაზილია, რუსეთი, ინდოეთი, ჩინეთი, მაგალითად რომელიც გამოირჩევა უკანასკნელში ძალიან სტაბილის დისტენტით და იქ არის დაახლოებით ამ 15%. ჩვენ ხშირად ვცხოვრობთ იმაზე, განსაკუთრებით პოლიტიკოსები და ახალ პოლიტიკოსები, ჩვენ მივიწვევთ ევროპისკენ და ჩვენ აუცილებლად დაახლოებით ევროკავშირის წევრი და ამ შემდეგ და აქ ერთ-ერთი საფრთხე, რომელსაც მე პირადად ხედავ, არის ის, რომ ჩვენ ხშირად უბრალოდ ვაკოპიროთ ხოლმე ევროპულ რეგულაციებს და ვთვლით, რომ რახან ევროპაში ისე არის. ეს კი ჩვენთვისაც კარგი. სიამდეში ევროპა როდესაც იზრდებოდა სწრაფად ევროპის ეკონომიკა, მაშინ ევროპის ევროპაში ამდენი რეგულაციები, ამდენი ევროპაში დირექტივები, რომელიც დღეს იქ არსებობს, მაშინ არ არსებობდა. სწორედ ამიტომ იზრდებოდა ევროპა სწრაფად. თუ ჩვენ დღეს გადმოვიღებთ ევროპის რეგულაციებს, ისე როგორც იქ არის, პირდაპირ გადმოვაკოპირებთ და მივიღებთ, ჩვენი ეკონომიკაც გაიზრდება ისეთ ტემპით, როგორც იზრდება ევროზონის ეკონომიკა, მაშინ როდესაც ეგეთო ბრაზილია, რუსეთი, ინდოეთი, ჩინეთი მათ ეკონომიკა გაცილებით უფრო სწრაფად იზრდება. მე მაქვს მინდა ესეთი სლაიდი, ეს არის 2017-2018 წლამდე ამ შემთხვევაში საშუალოდ ევროზონას ვშეხედოთ, ეკონომიკა გაზდის მაგალითად შემცირდა 0.2%-ზე.
მაშინაც ბრიკის 60 ფუტის ეკონომიკა გაიზარდა 65%. აი ეს პირდაპირ აჩვენებს რომ ამ გარდა იმისა რომ მნიშვნელოვანი მთავრობის ზომა, მთავრობის ხარჯების წილი ან შიდა პროდუქტი ასევე მნიშვნელოვანი ამდენად რეგულირებული არის ეკონომიკა, რაც ნაკლებად რეგულირებული მეტყოს აფაქიზდება, რაც მეტად რეგულირებული მეტყოს იზდება. ეს არის აგებული ქვეყნები, ევროპის ქვეყნები 2000-დან 2011 წლამდე, აგებული არის 5 ქვეყანა, სადაც ყველაზე მაღალი არის თავობის ხარჯები და 5 ქვეყანა, ყველაზე სადაც დაბალი არის თავობის ხარჯები, იმ 5 ქვეყანაში საშუალო, სადაც ყველაზე მაღალი არის თავობის ხარჯები, სადაკეთ ეკონომიკა იზრდება და ახლობით საშუალო 18%-ზე, 5 ქვეყანაში სადაც ყველაზე ნაკლები არის თავობის ხარჯები, ეს არის ევროპის ქვეყნებზე საუბარი, 3.9%. ეს არის სლაიდი, ამ ექნება თანახი ახალი დაკეთებულია. შანდი მაგარი და გიან სადაც არის დასავლეთ ევროპის ეკონომიკის დისტანცი მაჩვენებს არც კარგად ჩანს რომ ევროპა ყველაზე სწრაფად იზრდება ევროპის ეკონომიკა 1950-დან დაახლოებით 1960-იან წლებამდე ეს არის ის პერიოდი როდესაც ევროპის ეკონომიკა იყო პრაქტიკულად დერეგულირებული და ამ დროს ეკონომიკის დისტანცი იყო ძალიან მაღალი 70-იდან დაწყებული შემდეგ დაიწყო ახალ-ახალი რეგულაციების შემოღება განსაკუთრებით ევროკავშირის შექმნის და ევროზონის შექმნის შემდეგ კიდევ უფრო დასაც მაქსიმალურ ცენტრალიზაციას მიაღწია და ამის შემდეგ ეკონომიკის სისტემა უფრო და უფრო კლებულობს ამ ზონაში. ერთ-ერთი მაგალითი რომ შეიძლება მოგვათხოვნა არის შვედეთი, სადაც იძახება ის შვედეთში ხო არის რაღაც ძალიან ბევრი მთავრობა, იღებს ძალიან მაღალ გადასახადებს, შემდეგ აკეთებს ამ გადასახადების გადანაწილებას და შვედეთი მაინც უძლებს ამ ყველაფერს, სინამდვილეში ვნახოთ შვედეთის ისტორიაც ზუსტად ამ დიაგრამას გავს, შვედეთის ეკონომიკა ძალიან სწრაფად იზრდება 2050-იან წლებამდე, 70-დან 90-იან წლებამდე შვედეთის ეკონომიკა პრაქტიკულად გაჩერდა და ამან გამოიწვია ის რომ 1992 წელში მოვიდა მემარჯვენე კარბიტის თავობა და დაიწყეს ხელახლა რეფორმები და ახლა შვედეთში მიდის ვიკით რეფორმები, ანუ ხდება სახელმწიფო სკოლების, სახელმწიფო საავადმყოფოს პრივატიზაცია და შემდეგ აღშენდა ამ სახელმწიფო მაქსიმალურად გავიდეს ეკონომიკიდან რომ შვედეთმა ისევ აკეთო სისტემები რომელიც ადრე ქონდა. კიდე რამდენიმე სლაიდს გაჩვენებთ, ეს არის კვლევა რომელსაც ადარჩევი ეკონომისტები გოლდმენის არის ამის ავტორი, ეს არის ეკონომიკის ფრიდომ ოფ ბულგარი ჰერიტეჯ ფაუნდეიშენი რომელსაც აკეთებს ეკონომიკური თავისუფლების ოფისი. მათ არის ესეთ კვლევები ჩატარებული, სადაც სოციალური კორელაციებს ადგენდნენ, ეს არის ეკონომიკური თავისუფლება და შემოსავლები აღებული არის ქვეყნის სადაც ეკონომიკური თავისუფლება მაღალია და სადაც ეკონომიკური თავისუფლება უფრო დაბალი არის, ქვედა მეოთხეში ქვეყნის თავისუფლება დაბალი არის შემოსავალი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი ერთი მოსახლეზე, მიმდინარეობს დათვალისწინებით თან ეგრეთებული არის ყველაზე დაბალი და ყველაზე თავისუფლებში არის ყველაზე მაღალი. ეს ყველაზე მარკი მაჩვენებელია, თუმცა პროსანგეს მაჩვენებელიც არის, ეს არის მაგათი ინვესტიციებთან კორელაცია, სადაც ეკონომიკის თავისუფლება დაბალი არის, ინვესტიციები დაბალია, სადაც ეკონომიკის თავისუფლება მაღალი ინვესტიციები მაღალია. ამაზე უფრო მნიშვნელოვანი ის, სადაც ეკონომიკის თავისუფლება დაბალია, ის კერძო ინვესტიციები არის უფრო დაბალი, სახელმწიფო ინვესტიციები შედარებით უფრო მაღალია. ხოლო მეორე ნაწილში, სადაც ეკონომიკური თავისუფლება მაღალი არის, კერძო ინვესტიციები კიდევ უფრო მაღალი არის. ეს არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, სადაც ეკონომიკური თავისუფლება დაბალია, ინვესტიციები ნაკლებად მიდის, სადაც ეკონომიკური თავისუფლება მაღალია, ინვესტიციები უფრო მეტად მიდის. და ბოლო, რომელიც ყველაზე ჩემთვის ყველაზე საინტერესო არის, ეს არის ეკონომიკური თავისუფლება და ინვესტიციების პროდუქტიულობა, ინვესტიციების პროდუქტულობაში გულისხმება, რომელი ინვესტიცია რამდენად პროდუქტულია, ინვესტიცია ჩადებული თითო დოლარი რამდენად პროდუქტულია, ამასაც ესეც კი ამგვარი დათვლილი. აქ ჩანს მაგალითად, რომ ეკონომიკურად ყველაზე ნაკლებად თავისუფალ ქვეყნებში ეს 5 კოეფიციენტზე დაბალი სადაც არის, ყოველ ერთ ჩადებული დოლარის ინვესტიციას მოაქვს GDP-ს და დაახლოებით 0.19%, ეს არის კერძო ინვესტიციათა საუბარი. შემდეგ არის საშუალო და შემდეგ არის უფრო თავისუფალი, ანუ 7 კოეფიციენტზე მეტი შემთხვევაში, რადგან თვითონ ჩადებული დოლარის პროდუქტიულობა გაცილებით უფრო მაღალი არის. ეკონომიკურად არათავისუფალი ქვეყნების შემთხვევაში კერძო ინვესტიციის პროდუქტიულობის კოეფიციენტი დაახლოებით ოდნავარ იმაზე მეტი, რაც არის მთავრობის მიერ გაჭირული ინვესტიციების კოეფიციენტი. ხშირად მოისმენთ ხოლმე, რომ რაღაც არ არის აუცილებელი კერძო ინვესტიციები იყოს განხორციელებული, მთავრობა შეიძლება ამ უბრალოდ გადასახადები და რაღაც ფინანსური ბიუროკრატია შეიძლება გადაწყვეტო, რომ რა რომის სფეროში ჩადოს პული და მთავრობის ინვესტიციასაც შეიძლება მოქონდეს რაღაც კეთილი პროდუქტები, ესე ვთქვა. ეს აჩვენებს კარგ რაღაცას, რომ მთავრობის ინვესტიციები ძალიან არაპროდუქტიულია, რომ არათავისუფალ ეკონომიკაში ჩადებული 1 დოლარი ცენტი პროდუქტიულია, მაგრამ მთავრობის მიერ გაწეული ინვესტიცია. ნებისმიერ შემთხვევაში ჯობია, რომ მთავრობამ რაჭიროდა უფრო დატოვოს კერძო პირების ხელში, კერძო სექტორის ხელში და მათ მიერ ჩაგაწეული ინვესტიციები ბევრად უფრო პროდუქტიული იქნება და ბევრად უფრო შეუწყობს ხელს ეკონომიკის დასვით, ვიდრე ის რომ მთავრობამ ამ მიიღოს და თვითონ დახარჯოს. ეხლა გადავალ საქართველოზე.
ეს არის საქართველოს ეკონომიკა 2000-დან წამდე რა ხდებოდა თქვენთან საკუთრივ მახსოვრება. აქა ძირითადი რაღაცები ამბობენ რომ იყო არასახარბიელო მაკროეკონომიკური მაჩვენებლები და გაჩვენებები ეს შემდეგ მაგრამ დემოს სტარისაც ნახავთ რა მაჩვენებლებზე საუბარი. აქათ ერთ-ერთი არასახარბიელო მაჩვენებელი იყო ისო საერთო ქვეყანას არ გააჩნდა არანაირი სავალუტო რეზერვები და ვიყავით ძალიან დამოკიდებული საერთაშორისო სავალუტო ფონდის სესხზე რეზერვების ხრივ. იყო კორუფცია, იყო გადაჭარბებული რეგულაციები, იყო მაგარი საგადასახადო განაკვეთები, ძალიან ბევრი გადასახადი სამაზრო და სამამდე იყო მეგონი ზუსტად ათუნიც არ იყო. იყო ზედმეტი ბიუროკრატია, დემოკრატიაში მისმოყვა ძალიან ბევრი სხვადასხვა სამინისტროები, სხვადასხვა სახელმწიფო დეპარტამენტები, რომელიც აკონტროლებდნენ ადამიანების ცხოვრების სხვადასხვა სფეროს. თუმცა დიახ, რაღაც აკონტროლებდნენ ეს უბრალოდ კორუფციის წყარო, ერთიანი ხედვა პოლიტიკა არ არსებობდა ცხადია, არ არსებობდა ინფრასტრუქტურა, ინფრასტრუქტურას არავინ არ უნდა იმის თქმი არ არსებობდა უბრალოდ. იყო მეტნაკლებად მონეტარული პოლიტიკა, მეტნაკლებად მონეტარული პოლიტიკაში გულისხმობა 95 წლიდან ჩვენ შემოვიდეთ ჩვენი ეროვნული ვალუტა ლარი და მანამდე საერთოდ კატასტროფა ჰქონდა და მას შემდეგ პრინციპში სწორი მონეტარული პოლიტიკა იყო განსაკუთრებით 2000-2003 წლებში არ ჰქონია მაღალი ინფლაცია, რაც ნიშნავს რომ ეროვნული ბანკი პრინციპში კარგად აკონტროლებდა ფულის მასის რაოდენობას ეკონომიკაში და შესაბამისად ეს გარკვეულ თვალსაზრისით ხელს უწყობდა ეკონომიკურ სტაბილურობას. და კონდა ეგეთწოდებული სატრანზიტო ფუნქცია ქვეყანას არაბული დონე მაშინ გავიდა ბაქო ჯეიჰანის ნავთობსადენი და პირველად რაღაც ამ თანხების შემოსვლამ დაიწყო ბიუჯეტიდან და ეს ქვეყნის სატრანზიტო ფუნქცია იყო რაღაც ერთი ჩვენი ისე სავიზიტო ბარათი რომელიც მაინც და მაინც კარგად არ მუშაობდა. აი აქ 2003-2012 წლებში მოხდა გადასახადების რაოდენობის შემცირება, მკვეთრი შემცირება ჩამოთხოვდა გადასახადამდე 23-დან ასევე მოხდა თვითონ განაკვეთების შემცირება, ანუ ძალიან მაღალი გადასახადების შემცირება საკმაოდ ჯოვანი ჯემი დაუძიეთ. რეგულაციების შემცირება, რაშიც მათ შორის შრომის ბაზარზე ფაქტობრივად დაუხტა რეგულაციები, რაშიც სამსახურება აქვს ინდივიდის კახას, მოხდა ბიუროკრატიის შემცირება, მის გარდა გაუქმდა ძალიან ბევრი სახელმწიფო დეპარტამენტები, ერთის მხრივ მეორის მხრივ ძალიან ბევრი სამინისტროებიდან მოხდა უაზრო გაფერილი კადრების გაშვება, კორუფციის აღმოფხვრა, პოლიცი და პრაქტიკულ ათნოვანდა იყო დაყვანილი მაკროეკონომიკური პარამეტრების გაუმჯობესებაში მნიშვნელობა ის რომ ხდებოდა გაუმჯობესება მაგალითად ვალის მაჩვენებლის რამდენი ოქტომის ვალი ხდებოდა გაუმჯობესება იგი სავალუტო რეზერვების მოცულობის ხდებოდა ბევრი სხვა მაკროეკონომიკური გაუმჯობესება ამაზე ეს სხვადასხვა სლაიდებს გაჩვენებთ. ჰქონდა ასევე მეტნაკლებად სწორი მონეტარული პოლიტიკა ვერუფლოთ რაც სწორი იყო იმიტომ რომ 2011-ში აპრილში ჰქონდა ინფლაცია რომელიც ძალიან საფრთხე პროცენტამდე, რაც ძალიან ცუდი სიგნალი იყო ინვესტორებისთვის, თუმცა სხვა პერიოდებს თუ ავიღებთ, საშუალოდ პრინციპში ცუდი მაჩვენებელი არ ჰქონდა, თუმცა ზოგადად ეროვნული ბანკი და ჩვენი მთავრობა მაშინდელი თვლიდა, რომ ინფლაცია თუ იქნება 105% მაჩვენებელი, ეს არის კარგი ეკონომიკური ზრდისთვის, რაშიც პრინციპში არ უთანხმოვნებთ, რომ რაც დაბალია ინფლაცია, მით უფრო კარგია ყველასთვის მაჩვენებელი. ანუ შენარჩუნებობა ახლოს 5-6%, რაც რადგან მიზნობრივი ინფლაცია მიღწეული იყო, მაინც კარგი მაჩვენებელია, თუმცა ზოგადად მე პრინციპში არ ვარ ამის მომხრე. ნუ აშენებული ინფრასტრუქტურაზე მეური ხსენია. იყო ერთიანი ხედვა პოლიტიკა, ეს ტრანზიტული ფუნქცია შეიცვალა ქვეყნის ეკონომიკური ჰაბის ფუნქციით, რაც ნიშნავს, რომ პრობლემებს გავსებული თავის დუბაის და სინგაპურის ფასაზით როეს მოყოლებული რეგიონი ჩვენი რეგიონი მოყოლებული ჰაბი და არა უბრალოდ გამტარი რაღაცების, არამედ სხვადასხვა ტიპის ფუნქციების შემსრულებელი, მათ შორის რაღაც სასაცყოო მეურნეობის განვითარება და ეს რაღაცები იყო საუბარი, იყო რამდენიმე ქალაქი არჩეული, ფოსტი ქალაქი იყო, მათ შორის ერთ-ერთი რომელი ფოთი, მახსოვს ახალციხე, ახალქალაქი, სადაც უნდა მისულიყო სხვადასხვა ტიპის ინფრასტრუქტურა, გზა, წყალი, დენი, გაზი, უნდა მისულიყო რკინიგზა, მათ შორის პორტუნიყოფიყო პორტი, ბეგაუნი აშენებო აეროპორტი, ასე შემდეგ. ეს ჰაბის ფუნქცია უნდა შეგესრულებინა და ამის აქტიური კომუნიკაცია ხდებოდა ქვეყნის გარეთ. ამან გარკვეული შედეგები მოიტანა, იმიტომ რაღაც გარკვეული ნდობა გააჩინა ინვესტორებში. პრინციპში 2005 წლის ომამდე საკმაოდ კარგად იმუშავა ფირმა, 2007 წელს ჰქონდა 15%-იანი ეკონომიკის და რაც იყო პროგნოზებში მაქსიმუმი, შემდეგ ჰქონდა 2005 წელს 2009-ში და ნიში გავედით ფრიანი შიდა პროდუქტის დით, სწორედ ამ ომის და პლუს ფინანსური ეკონომიკური მსოფლიოების გამო. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც კარგი ნაჩვენებები ჰქონდა ორგანიზაციებს ჩემიაზე. ეს არის ფრიანი შიდა პროდუქტის და ნახოთ დაახლოებით და აღებულდა პოლიტიკის შედარება ვარნაი იყო 2009 წლებში, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც კარგი მაჩვენებელი იყო და მას კიდევ ხედავდნენ.
შეგიძლიათ ნახოთ, ეს არის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რაოდენობა, კაი პროცენტებში მიმართება მთლიან შიდა პროდუქტთან, ეს მაჩვენებელი აშკარად გაუმჯობესდა და 2003 წლის შემდეგ ამ ინვესტიციები გადმოდის შემოდიოდა და 2007 წელში ჰქონდა როგორც ხარ პიკი და ეს არის ახლა ეკონომიკურ ზრდაზეც, იმის შემდეგ ჰქონდა პატარა ბაზა, თუმცა საბოლოო ჯამში მაინც ნორმალურმა ჩვენებზე გავლივით წელიწადში დაახლოებით მილიარდი დოლარი შემოდიოდა. ეს არის საგარეო ვალის მიმართება მთლიან შიდა პროდუქტთან. ხშირად საუბრობენ ხოლმე ამაზე, საქართველოს ვალი აქვს, ნამდვილად საქართველოს არ აქვს ბევრი ვალი, ან ნომინალში ჩვენი ვალი იზრდება, მაგრამ ამ შემთხვევაში მთავარი არის ის, თუ პროცენტულად რამდენი არის ეს მთლიან შიდა პროდუქტთან, ან მართლაც ვახსნათ, თუ თქვენ გაქვთ ხშირად მოპასხობეს მაგალითად, თუ თქვენ გაქვთ 500 ლარი თქვა თქვენში და თქვენი ვალი დაიზრდება 300 ლარიდან 400 ლარამდე, ამ შემთხვევაში შეიძლება პრობლემატურობა, მაგრამ თუ ხებაზე გაქვთ 500 ლარი და ვალი დაიზრდება 300-400-მდე, ეს პრინციპულად არაფერს არ ცვლის თქვენ სხვა თავარი არის თქვენ შემოსავალი там имартებაში რამდენი არის ეს ვალი. აქ შეგეთ ნახოთ რომ ჩვენ ვალის გაზდა მოგვიწია სადაც 2008 წლის შემდეგ, სწორედ ომის შემდეგ გაგვეზადავარეთ ესე ისე წამოვიტყვით. საბოლოო ჯამში 2012 წელს ჩვენდებოდა დაახლოებით 32%, რაც არის დაახლოებით იმის ნახევარი, რაც არის ევროპული სტანდარტი. ევროპული სტანდარტი არის განსაზღვრული ევროკავშირის 92 წლის ეროვნული მაასტრიხტის ხელშეკრულება, იქნება რომ თუ არის 60%-ზე დაბალი ფინანსი და პროდუქტთან მიმართებაში საგარეო ვალი, ქვეყნის მაკროეკონომიკური მაკროეკონომიკა იქნება არის სტაბილური. 60% უარცხდება ზოგადად, ფაქტ შემთხვევაში არის რაღაც სახიფათო ესე ვთქვა. ევროპის ქვეყნებს რაც ახლა არის პრობლემები და ქსმინეთა პრობლემების შესახებ, ესეთ როგორც არის საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, პორტუგალია, საფრანგეთი მათ შორის, ვალი ცდება ზოგ შემთხვევაში 150%, ზოგ შემთხვევაში 100%-ზე ზედმეტი ინცენტივი პრობლემა. ამ ხრივ ჩვენ ესეთ პრობლემები არ აქვს პრინციპში. 20% არ არის რაღაც არამედ კატასტროფა, ამ ჩემპიონატზე ვალი არ აქვს, ვალის კვირიცი პრობლემა არ არის. ეს არის ბიუჯეტის დეფიციტი, და ბიუჯეტის დეფიციტი ზოგადად არის ცუდი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ იმისათვის რომ თავობა რაღაცები დააფინანსოს, ან თავობას უნდა რაღაცები დააფინანსება, ესე ვთქვათ, და ამისთვის პული არ აქვს, ან არ ყოფნის ის პული, რომელსაც გადასახადების სახით იღებს ეკონომიკიდან, და შემამისად ეს პული მერე საერთოდ რაღაც უნდა მოიტანოს, და ამის წყარო გადასახადების გარდა არის რეალური, ან ვალი აიღოს, ან ვალი გაზარდოს, რაც ცუდია, იმიტომ რომ ბიუჯეტი სამეურა დაიხადოს, ან მეორე წყარო არის თუ ეროვნულ ბანკზე მოახდინოს, და ეროვნულ ბანკს დააბეჭდნენ პულს ამ გაზრდილ პულის მასინოსულობას ეკონომიკაში. ინფლაცია ფასების და ისე გავღარიბდებით რომ ვერ გავიგებთ როგორ გავღარიბეთ ამ ჯიბეში კიდევ 100 ლარი და შეიძლება რაღაც რაოდენობის პროდუქტი იყიდო, თუმცა აღმოაჩენ რომ იმის ნახევარს მეტიც ნახევარი არა, ძალიან მაგარი და ისე ინფლაცია არა მაინც. მაგრამ ბიუჯეტ დეფიციტი არასდროს არ ვარდა. არსებობს ევროპული სტანდარტი ამ დეფიციტისაც, რომელიც ასევე არის განსაზღვრული იგივე მაასტრიხტის ხელშეკრულებით და არის 3% მთლიანი შიდა პროდუქტის. ჩვენ ქონდა რიგში მაღალი 2009-ში ხედავთ, რომ დაცემით უფრო მაღალი ქონდა, თუმცა შემდეგ წამოვიდეთ ესე კრების გზით და საბოლოო ჯამში 2012-ში ანუ შანშან ჩამოვიდეთ დაახლოებით 3.2-ზე და წელს ჩამოსულიყავით 2.8%-ზე. საუბრობთ ამას საუბრობთ ვერ შეძლებთ, რომ შეძლოთ მომავალს მაინც გაგვეძლება ეს დეფიციტი. ანუ ამ ხრივაც რაღაც კატასტროფული მდგომარეობა ჩვენ ქვეყანას არ აქვს. ეს არის გადასახადები მთლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებაში რამდენი პროცენტი არის. აქ შეგეთ ნახოთ რამდენიმე ქვეყნები არ ჩამოთვლეს პლუს კომა არის საშუალო გამოყენება. ანუ ევროკავშირის 27 ქვეყანაში დაახლოებით 35-38%-ამდე არის გადასახადების წინ მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, რაც ნიშნავს გადასახადების საკმაოდ მაღალი არის. ქვემოთ არის ევროზონის 17 ქვეყანას, რაც დაახლოებით იგივე მაჩვენებელია. საქართველოს მაჩვენებელი არის დაახლოებით 25-26%, რაც ნიშნავს, რომ გადასახადების მხრივ ჩვენ ვიღოთ უფრო კონკურენტუნარიანი ვართ ვიდრე ევროპის ქვეყნები. ამ ჩვენთან ინვესტიციები ჩადება უფრო მომგებიანი ნებისმიერ ინვესტორისთვის, იმიტომ რომ ბევრად ნაკლები გადასახადს წაართვის მათ სახელმწიფო. ამ მხრივ ჩვენ ასევე კარგი პოზიციები გვაქვს. ეს არის საავტორეზო ები, რომელზეც ნიშნავად არის დამოკიდებული რამდენად სტაბილური არის ქვეყნის მაკროეკონომიკა. მე რაღაც სლაიდები იმის ვარ, მაგრამ ფინანსა პოზიციები პროგრამაზე ორი სლაიდების კომბინაცია გავაკეთე. 2003 წელს შეგეთ ნახოთ რომ ციკლად რაც არის ეს არის სუფთა რეზერვები, რაც საერთოდ ხონდა 2003 წელში, ანუ ჩვენი სავალუტო რეზერვები იყო ის დაწყვილი თქონა დაგებული საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან. 2003 წელს მოყოლებული მდგომარეობას ვაუმჯობესებთ მნიშვნელოვნად.
ეს არის ბოლო ფაქტორთან ერთგვარად და 2012-ის შეერულ ბანკზე. არ მაქვს სადაც ხედავთ რომ გვაქვს როგორც წინა საავტორიზები, ასევე გვაქვს ვალიც. საერთო ჯამში სტანდარტი არის რომ თუ საავტორიზები ყოფნის ქვეყანას იმისათვის რომ განახორციელოს სამი თვის იმპორტი, ეგ ნიშნავს რომ საკმარისი რეზერვებია, ჩვენ ეხლა გვაქვს ამ ერთ ტექნოლოგიას თორმეში ჰქონდა 4 თვეზე მეტის რეზერვი, ანუ ამ ხრივაც ქვეყნის ეკონომიკა საკმაოდ კრადი იყო. ამ კრიტერიუმებს გამოიწვია ის რამე, ამ პარამეტრების გამოიწვია, რომ გამოიწვია ეს ჩვენი რეიტინგები, როგორც sovereign ratings, საკრედიტო საერთაშორისო სააგენტოების, როგორც არის Fitch, Moody's, თანამედროვე ინვესტორებთან, თუმცა მას დანს ძალიან კარგი მაჩვენებელი არ ხონდა, მაგრამ BB მინუსამდე ავიდა. აი, იყო რაღაც პრობლემები ამ წლების განმავლობაში, ობიექტური პრობლემები, რაც იყო, ეს არის ეგლო ახსენე, აქედან მე გამოვიდა 6 წელში დაიწყო რუსეთის მიდან ჩვენი საზღვრები ჩაკეტვა, ჯერ გამოთიშეს ერთგვარი მატარებლები, ამერიკონების მოწოდება, ბუნებრივი არის მოწოდება, შემდეგ საერთოდ ჩაიკეტა საზღვარი, ამ საბოლოოში მივიფიქრე, რომ პოზიციას აღარ შემაღალ გადადიოდა ჩვენი მხრიდან, საფოსტო გზამბლების ჩაკეტეს და სატრანსპორტო მიმართულების ჩაკეტეს, ანუ სრული ემბარგო იყო არაფერი საქართველოს მიმართ გადადიოდა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მხრიდან საზღვარი პოზიციაა იყო საქართველოს რუსული კაპიტალი, ისე როგორც მოქალაქეები, ისე როგორც პროდუქცია შემოგვიდა და ესაც შემოდის უპრობლემოდ. გარდა ამისა, განსაკუთრებით 2007 წელს მეორე ნახევარში დაწყებული სოფლის ფინანსური ეკონომიკური კრიზისი და პლუს ჩვენ მქონდა 2008 წელს რუსეთის აგრესია ომი. გარდა ამისა, იყო სუბიექტური პრობლემები, რასაც მე ვეძახი და წინა მთავრობის პრობლემების ეკონომიკური პოლიტიკის დამიმართებაში. ყველაზე მთავარი ჩემი საერთოდაც იყო ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, ეს არის მთავრობა ხარჯავდა ძალიან ბერებს პირველი სტადია გაჩვენეთის იყო სწორედ შეხვდება ეკონომიკური დისტანცია და კორელაცია ეკონომიკური დისტანცის მთავრობის ხარჯების მოცულობასთან ჩვენ წინა წლებში ხარჯები დაახლოებით 30-35%-ამდე იყო სტაციაზე 80%-ამდე იყო მთავრობის ხარჯები რაც იყო ძალიან მაღალი ანუ მიუხედავად იმისა რომ ხშირად წინა მთავრობა იზახდა რომ ჩვენ უნდა დავთავაზოთ გასვლით სინგაპურს სინამდვილეში სინგაპურის მთავარი გამომარჩევი რაც არის სინგაპურის არის ისო სინგაპურის თავობა ხარჯავდა 60 წლებიდან მოყოლებული 15-20%-ამდე რაც განაპირობა სინგაპურის ეკონომიკური ზრდის ძალიან სტრატეგიებს. რაჩვენ არ ქონია მთავარი პარამეტრი რაც იყო იმაში ალბაზადი სინგაპურის სინამდვილეში. რაღაცებში ბაზადით მაგათად იმაში ჩვენი შრომის კოდექსი იყო საკმაოდ ლიბერალური, მაშინ შრომის კოდექსი სინგაპურის საერთო აი შემდეგ რაღაცებში მართლა ბაზადით, მაგრამ თავარი რაც არის ეს თავობის ხარჯები რომ ჩვენთან საკმაოდ მაღალი იყო. მეორეც არის ეს საკუთრების უფლების დარღვევა და ამ ქონდა სერიოზული პრობლემები. ხშირად ხდებოდა რომ რაღაც ერთობლივი სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე ადამიანებს აიძულებდნენ დაეკოთ მიწა, დაეკოთ ქონება და შემდეგ. იყო ძალიან კაცი გამოკვლევა ბიზნესთან, განსაკუთრებით საგამოძიების სტრუქტურების მხრიდან, განსაკუთრებით კორპორატორის მხრიდან, და ხშირად გამოიხატებოდა იმაში რომ ბიზნესის პრობლემებს ამართველებს ძინასთან პატრულობას უფარდებოდნენ და შემდეგ აიძულებდნენ რომ რაღაც ამ დაეკოთ ბიზნესი, ამ დაეკოთ ბიზნესის წინ და შემდეგ. და იყო საკმაოდ ისეთი სასაცილო სახელმწიფო პროგრამები, რომელზეც ხშირად ვაკეთებდი ხოლმე, თუმცა ამაზე ძალიან ბევრი თანხა არ იხარჯებოდა, ამიტომ ბევრს მაგდანაც ამაზარდებოდი, მაგრამ თუმცა იყო რომ რაღაცა სამინისტრო აღშენდა მაგას საფუძვლად და ითხოვდა რა იყო ჩვენი პროგრამაში საფუძვლად და ჩვენ ხოლმე ვასწავლოთ ჩვენ ფერმერებს როგორ უნდა აღშენოს საფუძვლად და იყო მაგათ ერთ-ერთი სახელმწიფო სტრუქტურა აღშენდა ვერა გაანხავა აღშენდა კონტროლის პრობლემას და ასე იყო რომ ჩვენ გავაშენეთ კონტროლის პრობლემა და მე ვასწავლე ფერმერებს როგორ უნდა მოაშენო კონტროლი და აღშენ რაღაც სკავსი სისტემებში ხარჯებოდა რაღაც ფული, მაგრამ ეს არ იყო რაღაც თანხები, წელიწადში და ჩაერთო ჯამში 5 მილიონი დახარჯული ამაზე, მაგრამ მაინც მიუსრულებელი პროგრამა. საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ ეს ობიექტური პრობლემები არსებობდა და ასე სუბიექტური პრობლემები არსებობდა, არასწორი პოლიტიკა, თავად საშუალო 27% იზრდებოდა ამ წლებში ჩვენი ეკონომიკა, რაც არადი გადასარევი მაჩვენებელი, იმიტომ რომ ჩვენს კარგი მაჩვენებელი იქნა თუ ალბათ ჩვენ ნიშნავს დაზე, ანუ 10% თუ აუცილებლად. მაგრამ ნუ რაღაცა მაჩვენებელი მაინც ძალიან ცუდიც არის. აი დღეს ამ მდგომარეობა არის, ორი პრობლემა არის ჩვენს დღესაც ეკონომიკაში, ეს არის ერთი არსებობს არასტაბილურობის განცდა. არასტაბილურობის განცდა გულისხმობს იმას, რომ ეხლა პირველად გულისხმობს ჩვენ ეკონომიკაში, როგორც ეს ინტერგრალ მოკლევადიან პროექტებში, მოკლევადიან პროექტი გულისხმობს იმას, რომ რაღაცა შემოიტანოს უცებ და გაყიდოს, იმიტომ საფაქტ ფიქრობენ გულის ამოღებას, არ აფუნდება რომ ჩვენ ეკონომიკას ერთმანეთთან დაკავშირებს და თვითონ ეკონომიკას და ჩადო მოკლევადიან ინვესტიცია განახორციელონ და არ აქვს კეთრად ჩამოყალიბებული მთავრობის პოლიტიკა იმის გამო რომ მთავრობაში არსებული ფონდი არის საკმაოდ ეფექტური
განსაკუთრებით კარგადაც პარლამენტში ხართ ეგეთის გამარკვეული განსხვავებული იდეები, ერთად იუბილეაში შეიძლება ნახოთ, რომ შემოვიდეს ორი ინიციატივა ერთი იყოს ამ მარჯვენა ინიციატივა მიმართული რომ თავისუფლება და მეორე იყოს კომუნისტური ჩამესრო გაუხატებოდა ისეთ რაღაც ინიციატივა ნაციონალიზაცია მოახდინა გამოცხადზე და ამაზე ორივეზე ერთეგე გუნდი ორივეს უჭერს ის მხარს თითქოს ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება და არ გამორიცხავს. ეს არის რაღაც ძალიან ისეთი გზავნილები კერძო სექტორისთვის ძალიან დამამნეველი და ამის გამო არის ორივეს არასტაბილურობის განცდა. აგარი რამდენიმე რაღაცა რაც ჩემი დაგვიერებით უკანასკნელი ერთ წელს განმავლობაში იყო პრობლემური. პირველი რაც იყო ეს იყო რომ ვარ თქვენს გადასახადების შეიძლებაზე რომ მოწყო დაგეგმება ჩადებული იყო საგადასახადო კოდექსში. ეს იყო ცუდი სიგნალი, იმიტომ რომ ცუდი სიგნალი რომ ინვესტორები რომელიც განახორციელს ინვესტიციის სამართლის შარშანზე ფიქრობდნენ პერიოდული რომ გადასახადების შეიძლებაზე ისინი აღმოჩნდნენ მოწყობილი. და ეს იყო ცუდი სიგნალი პოტენციალურ ინვესტორებისთვის, იმიტომ რომ ისინი თვითონ რომ საგადასახადო გარემო ამ შემთხვევაში შეიძლება ისინი შეიცვალოს ამ ქვეყანა არაერთმთავრობა ქვეყანა არასრულებს თავის სტაბილურობას და შემდეგ დაგეგმების შეცვალოს. იყო რამდენიმე თვიანი განხილვები შრომის კოდექსის და იყო საუბარი იმაზე რომ შეიძლება შრომის კოდექსი იყოს დაკანონებული მონობა და მსგავსი აბსოლუტური რაღაცები, თუმცა ვერ ღირსი საყოველთაო დაკანონებული მონობა, მაგრამ მაინც აქ პრობლემა იყო არანდინადის სრულ საფუძვლიან შრომის მიერ, იმიტომ რომ საფუძვლიან შრომის მიერ მან აქცენტი დააფერცა არ შეცვალა, მაგრამ პრობლემა იყო ის რომ ამის განხილვება დააფუშული თვით განმავლობაში და ბიზნეს საფუძვლში ამ შეთვის განმავლობაში ბიზნესის კონსულტაციაში ან ვერ გაიგეს საფუძვლში ასინიერო პრობლემები და შეცვლა მათ შორის სხვადასხვა სამთავრობო წრეებიდან მეტი ნაწილი გამოდიოდა რანცავდა ამ აფაციებას მეორე ნაწილი გამოდიოდა და იძახდა რომ ეს არის ფანტასტიკური ცვლილება და უახლოვდებით ამით ევროპას ევროპას ნამდვილად უახლოვდებით ამით ესე რომ გესმის მაგრამ ევროპაში სწორედ იმის გამო არის ძალიან მაღალი დანაგები შემიცი ფასონის რეგულირება არ ინტენსიური საკმაოდ ამის გამო ევროპას თვითონ აქვს ეროვნული პრობლემა მაგალითად ბრიტანეთის პარლამენტში სერიოზულად განიხილება საკითხი რომ შრომითი ბაზის რეგულირება გადააუბრუნდეს ისე რომ ბრიტანეთის ნაციონალურ კომპეტენციას ამ ბრიტანეთის პარლამენტმა გადაწყვიტოს და არ იყოს დამოჩინებული იმაზე თუ რას გადაწყვეტენ ბრიუსელში იმიტომ რომ ბრიტანეთი თვითონ ამის გამო მათ ბაზარზე არის სერიოზული პრობლემები და ეკონომიკას უჭირს ამის გამო იყო საუბარი იმაზე რომ აეგზავა სათამაშო ბიზნესთან ამის გამო რამდენიმე ასეული მილიონი ინვესტიცია გაჩერდა მაგალითად აჭარაში იყო საუბარი ახალ რეგულაციებზე ფინანსურ სექტორში საფუძვლიანი მიიღეს ეს რეგულაციები და შექმნეს რაღაც ახალი ბიუროკრატიები, მაგალითად ეროვნულ ბანკს გამოეყო სახელმწიფო ზედამხედველობა ფასიან ქაღალდებზე, ეროვნულ ბანკს გამოეყო სახელმწიფო ზედამხედველობა სადაზღვო კომპანიებზე, ეხლა საკეთება კიდე რაღაცა ბირჟაზე მეთვალყურების რაღაცა რატო აკეთებენ ამას მიუღა და არ მესმის, მაგრამ თითოეული ამ ბიუროკრატია სჭირდება დაახლოებით 700-დან 800-ს ლარამდე წელიწადში დაფინანსება. ძალიან მაღალი ამბატური ფინანსებულობა თავად გადასაბამს ასახავდნენ ამ ახალ ბიუროკრატიაში და საჭიროა გაუგებარი რატომ მეყოს სარკე და რატომ მეყოს იქ სადაც იქ მანამდე ვერავინ იცის რომ ის გამო რომ სადაზღვო კომპანიებზე მეთვალყურება იყო ეროვნულ ბანკის ქვეშ ამის გამო რაღაც პრობლემები რომ შექმნა. პრობლემები იყო სადაზღვო სექტორში, მაგრამ არა ამის გამო. გადასახადების აწევა, რამდენიმე მოსაკრებელი აწიეს, მაგალითად მინერალურ აწიეს მოსაკრებელი და აწიეს გადასახადი თამბაქოზე. მაგალითად ალბათობით კიდე აწევა რაღაც გადასახადებს, იმიტომ რომ ისეთ პროგრამები აქვს ჩატებული მომავალწელს ბიუჯეტში, რომ პროცესში მძახიან ბიუჯეტში არ ჩატებული, მაგრამ მძახიან გავაკეთებ მომავალწელს, რომელიც აუცილებლად გამოიწვევს გადასახადების და მაგალითად ერთ-ერთი არის სახელმწიფო საპენსიო ფონდის შექმნა. წელს კონკრეტულად სახელმწიფო სადაზღვო ფონდის შექმნა, რომელზეც უბრალოდ ფული აღარ ეყოთ და უნდა გაჩერდნენ ევროპელები და აბრალეს ერთ-ერთი დეპუტატს. მომავალზე საფრთხეთა კომისიის სახელმწიფო საპენსიო ფონდის შექმნა დიდაბათ ინტერესი გულარობა, მაგრამ ამაზე საუბარიც კი უკვე აგზავნის არის ცვლის სიგნალებს კერძო სექტორში შემდეგი რაღაცა მოხდება გადასახადების აწევადობის დაგეგმილი ასეთი ახსენე. ერთ-ერთი რაც ცუდი რაც გააკეთეს არის ის მომაგზავნის მიწის სამიდა უცხოელებზე, სასოფლო სამეურნეო მიწაზე არის საუბარი. ჯერ აგზავნეს ეს, შემდეგ როდესაც ნახეს, რომ ინვესტორებს ჭირდებოდათ და ინვესტორებმა იპოვეს რაღაც კლუბის აულის გზა, სასოფლო სამეურნეო მიწას უცხოელებს ჯერ სტატუსს და შემდეგ უდლობდნენ. ამ პრობლემისაც უნდა რომ გაიყიდა ჯერ სტატუსის უცხოელებმა და გადაყარდა არასასოფლო სამეურნეო მიწაზე, შემდეგ ჭირდა და შემდეგ აგზავნეს ამ სტატუსის შეცვლას. უბრალოდ რომ გესმოდეთ, რა ეს არის საუბარი, თბილისშიც კი და თბილისის შემოგარენშიც მიწების აბსოლუტური ნავისობა უდიდესი ნაწილი არის გაფორმებული დღემდე როგორც სასოფლო სამეურნეო მიწა და მიღაც ინვესტორს მომიანდეს მაგათი ფინანსაში და თბილისში მნიშვნელოვანი აგესები საწარმო თუ სამშენებლო სასწავლო ფონდის ნებისმიერ ამე მან მიწა უნდა აიღოს აგენტი და შემდეგ ამაზე დაიწყოს შემდეგ რაც არის ხაბია აბსოლუტური აგენტი არ ორ მიწაზე არავინ გაგზავნად ინვესტიციას არ განახორციელებს ხო და ამანაც შემიძლია ძალიან ნეგატიური გავლენა იქონია ეკონომიკის დაზე
აჩორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც იყო ამ ინვესტიციებთან მიმართებაში განსაკუთრებით მსხვილი ინვესტიციები არის ეს ქსენოფობიური ცნობების ერთისხმ გაღრიობა და მეორე სკრიუ პასუხის არ გაცემა სახელმწიფო სკრიდან იყო რამდენიმე შემთხვევა ირანელებთან მიმართებაში ინდოელებთან მიმართებაში ესენი ინვესტორები რომელიც შეიძლება სასოფლო სამეურნეო მიწები და ფერმერო ბიზნეს საკეთებდა მიდგა აღწერ შემთხვევაში დაახლოებით ის არის მეორე შემთხვევაში დაუჭირდეს და შემოაჩერდეს სამეცნიერო არაგულირებული აღმოაჩინა რაც ასევე არის ცუდი სიგნალები სკრიუ მსხვილი შეიძლება დაგაბრუნდეს ფუნქციონალურად გადაწყვეტოს ეს ნიშნავს რომ არ შეიძლება პრობლემა შეექმნას ყველა პრობლემის გამო რომ შეხარო ცხოველი პროექტების ინდივიდუალური პროექტების შეჩერება ან შემოება ამანაც იქონია ნეგატიური გავლენა თუმცა არა ისეთი როგორც შეიძლება ძახნა ხომ და რაღაც ინდივიდუალური პროექტები გაჩერდა თემბრაც ინდივიდუალური პროექტები ფინანსდებოდა ამის გამო რომ გაიზრდებოდა და ეხა გაჩერდა და ამის გამო გაჩერდა ესეც არ არის თუმცა გარკვეული შემოება ამან გამოიწვია მაგრამ ეს აღმოჩენში არ ჯერ არ არის და თუმცა კომის ჩატრით შეგვიდა რაც ეკონომიკას ამდო ეს ასეულს ყველა ამას გააკეთებდა საბაჟოზე შეგვიძლია სა ფორმალურ რეგულაციები დააუარეს ეს ამ ნიშნობის პროცედურები ევროპა გარკვეული მანამდე იყო მათ შორის ზოგ შემთხვევაში ეს არის არაფორმალურად გადაწყვეტილი ამ ფორმალურად გამოშვილი და არის მაგრამ არაფორმალურ რეგულაციებს ხელს უშლია გარკვეული პროდუქციის შემოტანაში და ამას ეძახიან რაც ჩვენ მიცავთ ჩვენ შედაბაძას მათ სწორი სისტემებია და თუ რატო ეს სულ შემიცავთ ხელმისაწვდომად გასწოროთ რაღაც ამისა 2014 წლის ბიუჯეტი ნახავთ, არის კონტრაქტი დაუარესებული მაგრამ დაჩვენებები. ერთი ეს ბიუჯეტის დეფიციტი დიდია, ხა ჩადებულები არის 19%-ამდე, მაგრამ ის გამო რომ ოაცის ბიუჯეტი არის დაჩვენებული, სულად არ არის ამოცი ფრენს, მაგრამ შეიძლება წელიანი კომუნიკაციის ხარჯი და 6%-ამდე, მაგრამ ის უკვე 20%-ამდე. და შემდეგ მომონაწილეს და 5%-ამდე გამონდაი ხელწოდების გასაგებია მოცეთი. აც აბსურდია. ან თუ დიდი ალბათობით ეს დეფიციტი არ იქნება 3.9%-ამდე, და ალბათ სადაც 5%-ამდეც და ვიღებთ ძალიან ბევრს, ვიღებთ სადაც მილიარდა 130 მილიონი თუსოდ მაქსო თუ საკედან ვარის დინაცები არის საერთაშორისო ორგანიზაციების ვარი რომელიც არის ძალიან ძლიერი და ძალიან დაბალპროცენტიანი. ასე ნახევრად პრობლემა არის, მაგრამ პრობლემატური არის 400 მილიონი შიდა. როგორც არის ბაიკის 100%-ი და ზოგადად არის ძალიან მნიშვნელოვანი ამხელვარი შიდა ვარი ჩვენც ეს გამბაში არაფერია. რატო არის ეს ვარი პრობლემა? ეს ვარი ნიშნავს რომ სახელმწიფო უშებს სახელმწიფო ობლიგაციებს და ეს ობლიგაციები მიიღონ კომერციულ ბანკებმა. ანუ თვითონ ვალის გაცემაც პრობლემა არის, მაგრამ რომც აიღონეს ვალი, ეს არის ძალიან ცუდი ინდიკატორი, რაც ნიშნავს, რომ კერძო ბანკებს თუ სხვა უკეთესი ალტერნატივა არ აქვს იმისათვის, რომ 400 მილიონი რაღაცაში დახარჯოს და დებს ამას რაღაც სახელმწიფო ობლიგაციაში, ეს ნიშნავს, რომ ფულზე საერთოდ მოთხოვნა არ არის, ანუ ფონდური აქტივა პრაქტიკულად მკვდარია ქვეყანაში, რაც ასევე ცუდი არის. აი, როგორც ვნახოთ, დღეს ამ მდგომარეობაა, ეს არის ფინანსი და პროდუქტი, ციფრად რაც არის, ეს არის ფაქტობრივი შაშანი. მესამე კვარტლიდან შეიძლება დავთვალოთ, რომ ეკონომიკა პრაქტიკულად ყოველ კვარტალში მიმოვარდნას განიცდის. ეს საიდუმლო ფეისბუქზე დაატვირთული, ეს არის იმპორტის და თვეების მიხედვით დაწყებული შაშანი ოქტომბრიდან. ცენტრალური ვარნახო და შემდეგ ამოიწა ახლა ისე ქვემოთ მიდის. ეს არის დეგეგეს ბრუნვა, ისე დაწყებული შაშან ოქტომბრიდან. დეგეგეს ბრუნვას მიშველობა კიდევ ამით იმსება ჩვენი დახმარება ახლავარი იმის ისო ჩვენს დღეს ბიუჯეტში გაღრევა თაშით მილიონში და 100 მილიონზე მეტი არის გამოსწორებული იქნება გამომდინარე რომ შეშორდი ვარნა გვაქვს ესეთ ტიპის მაჩვენებლებში ეს არის საგადასახადო შემოსავლები დაწებული ასევე შაშან მეოთხე კვარტლიდან როგორ ვარდებოდა და საბოლოო ჯამში გამოუშვა დასული ეს მილიონში გასვლა ნიშნავს რომ აქ არის შედარება დაკეთებული წევანდები მესამე კვარტალი დარდება შაშან და მესამე კვარტალს და ამ შემთხვევაში არის მიუშენ მაგრამ გადასახადებს ვიღებთ ვიდრე ვიღებთ შაშან შესაბამის პერიოდში. სიამდეში წელს ყოველ თვეში ვიღებდეთ დაახლოებით 50 მილიონი მეტს ვიდრე უნდა ვიღებდეთ შაშან. და წარმოამდენი გეგმაში არ ჩადებულა დაახლოებით 600 მილიონი მეტი ამოვიღოთ ვიდრე შაშან მიიღოთ. ანუ სიამდეში ჩვენ გვაქვს შაშან დერთან შედარებით ჩამოჭენა არა თუ წარმოამდენი გეგმაში ჩავდები გეგმაში კიდევ უფრო უარესი არის მდგომარეობა. აქ არის ეს მოკლედ ნაჩვენები ანუ 2013 წლის პირველ მესამე კვარტალში შემოსავალი დაახლოებით 5 მილიარდი 625 მილიონი და 2000 დაგეგმილი იყო და რეალური შემოსავალი არის 4 მილიონ 960 მილიონი. ეს გავითვალისწინებთ ყოველთვის დაახლოებით 50 მილიონი მეტი შემოდის ანუ მესამე კვარტლის მდგომარეობით გარღვევა არის სადღაც 710 მილიონი. მაგალი ალბათობით წლის ბოლომდე კიდევ უფრო გაიზრდება სადღაც 100-150 მილიონამდე ავა. ეს გარღვევა
ეს დაახლოებით ამ გზაზე არის საუბარი, ეს ვატო ლეჟავას გაკეთებული ის არის, დაკარგული დაახლოებით არის დაახლოებით 1 მილიარდი ლარი, წლის განმავლობაში რაც არის ერთ-ერთი დაახლოებით 900 ლარი, ამ ფონდს უნდა დაფინანსდეს დაახლოებით 120 სტუდენტის საბაკალავრო განათლება 4 წელი, ყველები ცოტა შეიძლება წყალი, საწყავი სისტემა და ამ შემდეგ დასაქმება დაახლოებით 5000 ადამიანი და უმუშევრობის დონე შეიძლება დაახლოებით 1%. ეს არის რაც დავკარგეთ უკვე წელს. ეს არის შედარება, რომელსაც მე პარლამენტის ვაჩვენებ ხოლმე, რომ თქვა მაინც არის ისინი. ეს არის შეიძლება ისინი შეიძლება დაიძახიან ხოლმე რაღაც აი შვეიცარიასავე გვინდა, უკვე შედარება არის. რას ნიშნავს შვეიცარიასავე გვინდა? საქართველოს მთლიანი შედარებული წვიდულ მაგერო თაი დაახლოებით 600 დოლარი. ოდნავ ნაკლებია, ანუ ჩვენ ჩაშა მეოთხე კვარტალში ოქმნოდა ისეთი USD დაახლოებით როგორც პირველ სამ კვარტალში, ჩვენ გავდივით ამაჩვენებაზე 6600-6200 ამერიკული დოლარი და სადღაც შაშან შუა წელში გავასწარი ჩვენ სომხეთს ამაჩვენებლით და გავასწარი სომხეთს, მაგრამ იმის გამო შაშან მოთხოვაში ქონდა ვარნა 18%-ამდე ფინანსური პროდუქტის ამის გამო სომხეთმა ისე გადამისწრო და ახლა 200-300 დოლარი მისწრებს ახლა შვეიცარიაში არის დაახლოებით 50,000 დოლარი ხარჯები მაგათა ჯანდაცვაზე და ჩვენ აკაშია თალიხომის საუბარი, რა ჩვენ მინდა ევროპული ჯანდაცვა, მინდა ევროპული განათლება. შემდეგში ევროპული ჯანდაცვა, ევროპული განათლება, საერთოდ ამბობდნენ იმაზე, რამდენს დახარჯავ ამას. შეუძლებელია შენ მიგვიგოთეს Mercedes-ი დიარო და Mercedes-ში გადაიხადო ვადას პული, ან ზაპოროჟიცის პული ხო, ანუ კარგი ხარისხის რაღაცა, ნებისმიერ რაღაცა, ღირს ზუმი, შეთანხმებისაც ჭირდება იმ პული. მაგრამ ჯანდაცვა საქართველოს ხარჯავს, ამ შემთხვევაში ჯანდაცვაზე ხარჯი მოიცემა, როგორც სახელმწიფოს ხარჯები, ისე ჩვენი ჯიბიდან გადახდილი პული და ახლობით 500 დოლარს პერ კაპიტა ის მოსახლეზე წელიწადში შვეიცარია ხარჯავს დაახლოებით 10-ჯერ მეტს. ანუ ჩვენ გვინდა ისეთი ხარისხის ჯანდაცვა, როგორც იქ არის, უნდა დავხარჯოთ დაახლოებით ამდენი. ამაზე ეს არის პირდაპირ გამოკვლევა, მაგრამ რამდენად რამდენია ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტი ეს მოსახლეზე. განათლებაზე მაგათა ჩვენ ხარჯავთ, ამ შემთხვევაში საუბარია მხოლოდ სახელმწიფო ხარჯებზე. ჩვენ დაახლოებით 200 დოლარს, შვეიცარია ხარჯავს დაახლოებით 10-ჯერ მეტს, ახლა დაახლოებით 2000 დოლარს. ანუ ჩვენ გვინდა ისეთი ფონის განათლება, დაახლოებით მილიონად დავხარჯოთ. ეს არის მარტო იმაჩვენება, რომელსაც ასევე პარლამენტის ვაჩვენებ ხოლმე, მაგრამ სამწუხაროდ მაინც არის ის, ამიტომ შეგვიძლია მოვაკოცოთ ეკონომიკურის და შვეიცარიას, შვეიცარიის დღევანდელ მაჩვენებელს, საქართველოს საუბარი მაშინ დაიწყება შვეიცარიას, დავაწერეთ დაახლოებით ასაფის შემდეგ, საუბარზე მეტი დაჭირდება, უჭერვექნა 7%-იანის და რომელიც კონკრეტულად განაცხადი წლების განმავლობაში დაახლოებით 12-15 წელი დაჭირდება. დღევანდელ მაჩვენებელს დავაწერეთ, თუმცა 12 წლის მერე შვეიცარია კიდევ 2%-იანი დასული და თუ გეკრება ამეთეთ ორ ნიშნა 12%-იანის და შევა დავაწერეთ 20 წელიწადზე უკვე ნაკლებშიც. ფორმატი 3% ეტურება უჯრედი დავაწერეთ უკვე ნაკლებში. ეს არის რაღაც საკმაოდ მარტივი რაღაცა, რაც ძალიან ბევრს არესნის, გონიათ რომ აი ამ დისკუსიაში შეიძლება დაიწყო და ისე მიაღწიო რაღაც ევროპის ცხოვრების დონეს, რაც სამწუხაროდ შეუძლებელია. ამით დავასრულებ. ძალიან დიდი მადლობა. როგორც მოსწავლე ძალიან დიდი მადლობა საიტის ლექციისთვის. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ კითხვას ენჯინზე. გთხოვთ ხელი აწიოთ და ასახოთ ეს სასწავლებელი სახელი გვარი და შემდეგ შეგვიძლია. მადლობა. მაქს თქვენი შეკითხვა ის რომ ანუ ხშირად არის ჯილდო ის და ფიქს და კუთხიქნა განხადეს საქართველოს ეკონომიკაში რომელი ინდუსტრიის განვითარება გამოიწვევს ყველაზე დიდ ზრდას ჩვენ ეკონომიკაში თქვენი აზრით რომელი სფერო უნდა იყოს ქვეყნის პრიორიტეტი? ამ კითხვას ხშირად სამახობ და არის ხომ მე სხვადასხვა ტიპის პასუხი, მაგრამ არის ერთი ვერსია, რომ საქართველოს უნდა განავითაროს ეგეთობური ცოდვის ეკონომიკა, მაგრამ ჩვენი ფული სასწავლო ამერებს ეკონომიკიდან უნდა ჩავყაროთ განათლებაში და თუ ჩვენ გავანათლებთ ახალგაზრდებს, შემდეგ ეს ახალგაზრდა განათლებული ახალგაზრდები უშველიან ქვეყანას არის სოციალური პროგრამა, ენერგეტიკაში ჩავდოთ ფული, რომ ამოვიცეთ ჩვენ წყალი, არის საუბარი ჩვენ უნდა განავითაროთ წარმოება და ხელი შეუწყოთ ექსპორტს და ექსპორტი ჩავნაცვლოთ იმპორტს და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ვერსიები არის. ყველა ვერსიაში აცხადია რაღაცა სიმართლე არის, ხა ძალიან ბევრი კურსი ჩაყრილი ის სექტორში, ის სექტორი აუცილებლად განვითარდება, ხო?
вот так სახელმწიფო როდესაც ხარჯავს ამ ფულს როგორც ესე ან cost benefit-ის დაკვრა ძალიან რთულია იმენა დაიხარჯა ამის დახარჯოთ იმას ნაკლები დაიხარჯა მაგრამ ასოდეს ვერ დაიხარჯა თუ არ იყო კიდე ჩაყრის სახელმწიფო ფულს ამ დროს დაიწყებს ხანახის პროგრამას და ეს დაახარჯა საბოლოო ჯამას იქნება გამოვა რამდენად ეფექტური იყო ეს და ეფექტიანი იყო ეს ხარჯვა ეს არის ხომ როგორც ეს თუ დასათხოვე ჩემი აზრით ამის ისა განსაზღვრა არის მსული აბსურდი არავინ არ იცის საბოლოო ჯამში ეკონომიკის შეგამოთავაზეთ საქართველოში. იმისაც რომ ჩვენ გავიგოთ ეკონომიკის ორ სექტორებში ვართ ჩვენ როგორც ქვეყანა კონკურენტუნარიანები და უფრო პროდუქტიულები ვიდეს ხოლები, ამისაც საჭიროა რომ ჩვენ ქვეყნის ეკონომიკური თავისუფლება, ამის საჭიროა რომ სამთავრობო გაჩივი ნაკლები გადასაყიდები გამოიწვიოს და შეიძლება უფრო დაუტოვოს კერძო სექტორს და სამართლად კერძო სექტორს მიეცეს საშუალება რომ ეწოდებული ცდა შეცდომის გზითია, ანუ სამა რაღაც სექტორში ჩადებს პულს, ის თუ ისე და წამგებელი შემდეგ პარამეში ჩადებს და შემდეგ საბოლოო ჯამში გეუბნება, მეუბნება, ჩვენ გავარკოთ რაში ვართ, ხო, შევა დავიწყოთ გემთ შემდგომ მაგალითად. პრიორიტეტის მიჭება ხდება? როდესაც მიჭება ხდება კონკრეტული ბიუროკრატებისგან გამომდინარე, რომ ვიღაცა ბიუროკრატი გადაწყვეტს, რომ ინვესტიცი ხარ როგორ იქნება კარგი და მოდი ვიჩავდოთ ხარ რაღაცა იმის სექტორში. მაგალითად, თეატრში კონკრეტულის თემას ვაშენდა, აკვაში ვიღაცა გადაწყვეტა, რომ ხო რაღაც გაიგო რომ კუდრელი იყო ადგილი მოსავლია ცოტა შეჭამს რაღაც და მოდი კუდრელი მოვაშო და ეშურა სოფი მანამდე იყო რომ მოდი ყველამ დავისოთ სიმი და ახსოვთ რომ მე საქართველოს დაავადეს და სიმის პასპორტ მოსიერთა ჩავარდა 30 წელს და ხალე სიმის დაავადების შესახებ ხო აი საბოლოო ჯამში და ეკონომიკის განვითარება ძალიან ძვირადი პროცესი ერთი მეორე ეკონომიკის განვითარება არის შეიძლება რაღაცას განავითარდება და შეიძლება ეს არის მუდმივი პროცესი რაღაცები ვითარდება რაღაცები ხდება და რაღაც ინდუსტრია შეგავ შემდეგ 40 ეს გამოჩნდა გამითარდა შემდეგ ის ინდუსტრია მოკლეს ფაინანსზე გამითარდეს ეს უნდა წარმოგდოთ რომ ეს არის ზოგადი პროცესი და ამიტომ არავინ არ იცის საბოლოო ჯამში ჩვენ გაშიშება აღმოჩნდეს ძლიერები ანუ მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ ხოლმე რაღაცეთი კონკრეტული სეგმენტის არჩევის და იმაში პულის ჩაყრის ეხლა განსაკუთრებული ტენდენცია პულის ხელის გადავაშენ სოფელი სოფელი გადაარჩენს ქალაქს ეს საერთოდ ლოზული დაბრუნდა და არის ცული აბსურდი ჩემი აზრით იმიტომ რომ პრობლემა რომელიც უდგას აგრარულ ბიზნეს საქართველოში არ არის ის რომ იქ რაღაც პული ამიტომ იქ პული ამიტომ იმიტომ რომ ის არის ნაკლები ეფექტური დაბა პროდუქტიური და ასე შემდეგ ასე შემდეგ და იქ სხვა ტიპის პრობლემები არის პირველ რიგში ის რომ პატარა მიწებია და სამი სამი მოვარდება და ფრიდა ბოშობა არის შეიძლება ამ სექტორს ამიტომ მე ზოგადად ჩემი პასუხები კითხვაზე ყოველთვის არის რომ არ ვიცი და არავინ არ იცის ვინც ვიცის ის იტყობა, სინამდვილეში არავინ არ იცის, უნდა გავიდეს დრო და მთავარია ვაცავოთ ეკონომიკა და თავის გამოშვება რაში ვარ ჩვენ მაგრამ. კიდევ ვიმეორებ შევე ისეთ რაღაცებში აღმოჩნდა მაგრამი რომ დღეს ვერ წარმოვიდგინე ხო, შევე დავიწყოთ აი ამის ჩიპების კეთება, რომელიც ცხოვრებაში ათეთრათა ძალიან უკეთებს. თუმცა როცა შევე აღმოჩნდა ის შეგვიდა კარგი, ხო? მაგრამ ეგონის წების წინ ვერავინ წარმოვიდგინე რომ ტაივანს შევდა ჩიპები გაიგეთები და ტაივანში იყო უმრავლესობა ჩიპები, ხო? ისე როგორც მეორე სოფლებიდან დამთავრდა ვერავინ წარმოვიდგინე რომ იაპონური ყველაზე ნაკლები ქონდა ტექნიკის და მანქანების წარმოებაში, მაგრამ არის. მაშინ ისინი უკვე მარტო ბრინჯს, მარტო ბრინჯს მოყავდა ტელეფონის არაფერეკეთებას. იქო ბრინჯი არ იყო საერთოდ შემოჩი. არის ეს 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 პირველი შეკითხვა ბატონზე რამდენიმე შეკითხვა მაქვს და თქვენი პასუხი მაინტერესებს ძალიან. აი ეროვნული ბანკი აცხადებს რომ 250 მილიონი აქვს ასე სავალუტო რეზერვების ზრდა. ამ დროს ესე იგი ჩვენ გვაქვს გასაგებია ვალის ზრდაც პარალელურად. ხომ აი როგორ გესმის? ხომ არ არის ამაში რაღაცა ეფექტი არა შეთანხმებული მუშაობის? შესაბამისი სამინისტროების და ეროვნული ბანკის. არა, საავტო რეზერვების და არის დამოკიდებული იმაზე, რამდენი შემოდის ვალუტა საქართველოში და იმის გამო რომ ტურიზმი საკმაოდ ინტენსიურად იზრდება, ბოლო წლების განმავლობაში ამან ხელი შეუწყო მშვიდად ამ ვალუტის შემოდინებას. საბოლოო ჯამში ეროვნული ბანკი ხოცნობს რომ რაღაცნაირად არ მოხდეს კურსის ლარი დოლარის კურსის ფლუქტუაცია და ამის გამო ის რაღაც შეცვლილებს ახორცებს მათ შორის ვალუტასაც ბანკთა შორის ბაზრებზე ესე ვთქვა და ამის გამო ესდება ეს ანუ ამას არანაირი კავშირი არ აქვს იმასთან რომ ვალი ისდება ვალი კიდევ უფრო ჩვენ ვალის ხომ პრობლემა ყანწში ნამდვილად არ აქვს მოვალესაც ისდება ვალი თუმცა მოვალესაც ვალში ან მილიარდ 100 მილიონში პრობლემული არის 400 მილიონი რაღაც შეიძლება არის რაღაც სტანდარტული ვალი სტანდარტული შეიძლება დავარქვა თუ განსაკუთრებით გამოში ამავალებს უმიერებს რაღაც სოფიო ბანკის აზიის განვითარების ბანკის ვალები რომელიც არის ძირითადად მიმართული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე არის ძალიან ზრდიანი ვალები და არის ძალიან დაბალ პროცენტიანი აკრო შეიძლება რომ ამას დაჩუქარებული უნდა დავაგმოთ მაგრამ რაღაც ძალიან მიმართული შეიძლება ეს პრობლემა და ამ ფუძველი შეიძლება
იდე მეორე შეკითხვა ასეთია, აი როგორც სოფლის მეურნეობის სპეციალისტები არ ხართ უმეტესობა და როგორ უყურებთ სოფლის მეურნეობის სუბსიდიებას საერთოდ აბრეთ 20 წლის განმავლობაში საქართველო პრაქტიკულად კერსის ჯგუფს მიეკუთვნებოდა ვაჭრობის ორგანიზაციის ცნებით, რომ არავითარი სუბსიდია არ იყო სოფლის მეურნეობა და ვაჭრობის სოფლის ორგანიზაციის წესით ჩვენ გვაქვს უფლება de minimis წესის გარდა მხოლოდ 11 მილიონი ლარით სუბსიდიების შეტანას. აი ამ ფონზე სუბსიდირება სოფლის მეურნეობის რა ეფექტს გამოიღებს? მილიარდიანი სუბსიდია. აგარ უნივერსიტეტი შეიძლება განაცხადოს ამ ნორმის სუბსიდირებას უძახი და მე ზოგადად ცოტხურებ ნებისმიერ სუბსიდიას ნებისმიერ სფეროში, მათ შორის აგრარულ სფეროშიც. საბოლოო ჯამში ნებისმიერ სუბსიდიების ნებისმიერ სფეროს ნიშნავს, რომ ჩვენ ვიღებთ პულს ეკონომიკის აქტიურად მომუშავე სექტორიდან და ამ პულს ვისვლით იმ სექტორში, რომელიც არც არაეფექტური ერთი სხვი. მეორეს რომ ამ სექტორს აი როგორც ნამდვილს ისე ვსვავთ ნიმსე და მიგვიღებს დაჭერება პულის ინვესტიციებით. სხვა შემთხვევაში ამის შენახვა იქნება ძალიან სულ დედამიწაზე ამდენ წუთი არის რაღაც დაახლოებით 20 ქვეყანა, რომელსაც აქვს სოფლის მეურნეობა განვითარებული ისე რომ მას საჭიროა სუბსიდირება, დანარჩენი ყველა ქვეყნები პრინციპში საერთოდ სოფლის მეურნეობა განვითარებული და ყველგან არის ეს სუბსიდირება. ხო, განსხვავება იქ არის, რომ იქ სოფლის მეურნეობის წილი ფინანსში დაბრუნებული არის ძალიან დაბალი, ერთი სხვი, მეორე სხვი მოსახლეობის ძალიან დაბალი პროცენტი არის ამ სექტორში დასაქმებული და სხვაზე ეკონომიკის არც 99% შეუძლია დააფინანსოს ეს 1% და ეს არც ძიმეთურად იმას არ აწუხებს. ჩვენ ვაგულად პროფესიული პრობლემა ჩვენ და მოსახლეობის თითქმის ნახევარი არის ძიმცხოვრს რეგიონში დაკავებული ეს სოფლის მეურნეობა. ანუ ჩვენ შემთხვევაში ეს ნიშნავს, რომ ერთ მოსახლეობის 1.5%-ა რომელიც არასოდეს დასაქმებული, უნდა გამომუშავოს იმ დროს საკუთარი თავი შეინახოს და ვერ შეინახოს მოსახლეობის მეორე ნაწილი. რაც ჩემი საზრით არის აბსურდი, ანუ ჩვენ ამას ვერ შეძლებთ. საბოლოო ჯამში გამოსავალი არის ძიმე, მაგრამ ერთადერთი გამოსავალი არის, ეს არის დროთა განმავლობაში უნდა მოხდეს მსხვილი დასახლების ურბანიზაცია ქალაქების, რაიონის ცენტრების, სადაც უნდა გაშლის სხვა ტიპის სამუშაო ადგილები და უნდა მოხდეს მიგრაცია სოფლად ცხოვრების მოსახლეობის დიდი ნაწილის სწორედ ამ ასეთ ცენტრებზე სხვა ტიპის დასახლებამდე. ეს გამოიწვევს იმას, რომ მოხდება მიწის ნაკვეთების გამსხვილება და თუმცა მოხდება მიწის ნაკვეთების გამსხვილება, მერე გამოიწვევა უკვე სხვი მიწის ნაკვეთზე ხარჯი ერთ კვადრატულზე რაც ერთ მონაკლები არის მიგვიდეს ეს არის და მეორე გამოშვება შეიძლება თორე რაღაც არის რაღაც დონეზე მაინც კონკრეტული იყოს აგრარულ ბიზნესში სხვა ფაქტორთან შედარებით იმიტომ კიდევ უბრალოდ ეს საკმაოდ რთული სფერო არის და კიდევ უბრალოდ ძალიან ცოტა ქვეყანა არის რომელიც ამას სუბსიდიის გარეშე აქვს თავს უბრალოდ ამის კუთვნილება აქვს და შეუძლიათ სკაკეთ სამხრეთ ჰემისფეროს ქვეყნებია ძირითადად აღარგენტინა არის ანალიზ როგორ დაწყოთ 50%-ში შეწყვეტა ფინანსური სუბსიდია და საერთოდ აღარ სუბსიდიებს და ამარაგებს ოფის მონიტორინგის ბიუროს ჟამაციებს პროგრამის ბიუროს დიდი მადლობა მადლობა კარგი გასაგები და გასასწავლებელი და ფედერალური კომპენსაცია თოთმე მაზონიშვილი თავის უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლა ეს ჩამხლული პრობლემები რაც იყო სუბიექტური და ობიექტური რაც ინახავს პერიოდში არსებობდა. დღესდღეობით ეს სუბიექტური პრობლემები რამდენად მოგვარებული ან ჩანს თუ არა პრობლემის მოგვარების პერსპექტივა მომავალში. იქ რამდენიმე იყო რაღაცნაირად მოგვარებულია, მაგალითად მე ამ სემინარო რომელიმე ბიზნესის ფოდელი ან მენეჯერი და აღარდინოდა წინა საქმეების დროს რაც იძულება ყოფილიყო, რომ გადაეთმო ხონება ამ ფონების ნაწილი. რამდენიმე შემთხვევაში მე მაგალითად ამასთან კავშირში არა, უფრო არის ცუდი შემთხვევები არის, მაგრამ არ არის ის პრაქტიკა, რაც იყო ის პრაქტიკა რამდენად აღარ არის, ანუ სხვა ტიპის ბიზნესისთვის არის გამოყენებული. რამდენიმე შემთხვევა იყო, ერთი მათ შორის ეხაც გზელდება. რაც შეეხება იმას, რომ დაცულები თუ არა საბუთების უფლება არ არის დაცული და ზოგადად ამ ფრიში პრობლემა აქვს, იმიტომ რომ ზოგადად საზოგადოებაში მიღებულია რომ თუ რაღაც არსებობს მაღალი სახელმწიფო ინტერესი, მაღალი სახელმწიფო ინტერესის შემთხვევაში შეიძლება მიხვდეთ და რაღაც ადამიანს მაღალი დათმო დაუყოთ რაღაცა მაგისტრალი და ძგინა სახლია კან მიწაა რაღაცა და რაღაც კომპენსაციას თავაზობს სახელმწიფო იმასაც არ აწყობს და მე სახელმწიფო არის უზრუნო რომ მაინც აიღოს ეს კომპენსაცია და არ ხომ საბოლოო ჯამში ეს მაინც აქტიური არის. ერთი რაღაცეები არ არის ბოლომდე არ მოხვილი, ანუ რაღაც პრაქტიკული ცვლილებაც იყო ისინი აქტიური არის. ერთი სუბიექტური პრობლემა რომელიც საუბრობდი კანონიერად თავიდან ამ ერთი იყო ხო წილ რაც შეეხება თავრობის წილს, ეხლა რომ ნახოთ ბიუჯეტ წევანდელი რომ ნახოთ მოაწერ ბიუჯეტი, ანუ ეს სუბიექტური პრობლემა აღმოჩენილი არის, ანუ 30%-ზე მეტი არის ეხლა თავრობის ინტერესში. ამაზე ვქონდა საუბარი მათ შორის თავრობის წარმომადგენლებთანაც, ზეპირ საუბრებში ძახიან რომ ამას ჩვენ დავაკლებთ. ლოგიკურია და რა დააკრება, სადააკრება, მოაწერ საპირე თუ არა ეხლა შემოტანა რომელიც მოაწერ ბიუჯეტით, ანუ კონკრეტული პასუხი არა.
ale ეს გამარჩევა პრობლემას. Кайманის კუნძულებზე არის კერძო ფონდი, ამ თუ რა მსაკეთებელი უნდა ეგეთი კერძო ფონდი გარსაკუთრებით უამრავი და ყველანაირი პრობლემა თავისუფლად არის ისე შეიძლება რაღაცას დაგეგმო. მეორე 10 მილიარდის ესე მოძიება და ასეც თუ 10 მილიარდი ფონდში რომ არ გოთ აბსურდი, იმიტომ რომ ვისაც მომენტში გამოიცეთ ისეს მასშტაბის ინვესტიციებთან, ნებისმიერი გეტყვით რომ ესე ფული გო დაიდება რომ რაღაცა ფონდი გავაკეთეთ და 10 მილიარდი ჩადე, 10 მილიარდი ჩადე, შემახავ მილიარდი ჩადე. ხუიდება რაღაც კონკრეტული პროექტები, სანამ რა არსებობს რაღაცა პროექტები რომ რა ეს არის 100 მილიონი პროექტი, რომელზეც გაწევი რაღაცა ჩადო 100 მილიონი, ხო? თორემ მე ვეკითხები მათ, მათ შორის ამ ისე შეხება ამ კონტანტ მათ ასეთი პროექტები არ აქვს უბრალოდ სამგებლობები რომ რაღაცა შეგვიწყდება. ისედაც რომ დაფიქრდეთ თქვენ თუნდაც აი საჩელდა ასე საქართველოს ესეთი მასშტაბის პროექტები, თაც უკვე არსებობს რაღაცა პროექტები არსებობს ენერგეტიკის სექტორში ესეთი მასშტაბის, მაგრამ იმ პროექტებისთვის უკვე მოძიებული იყო სხვადასხვა ინვესტორები, შემდეგ კიდე ერთი ორი იყოს სიტყვაზე რაღაცა 100 მილიონი, 150 მილიონი, მაგრამ 10 მილიარდი რაში უნდა ჩაიდოს ეს ფაილზე, როგორ გაუგებარია. მეორე და მესამე რატომ გონია რომ არის თხული, ხა ის ინვესტორები რომლებიც დაასახელეს, მაგათ იქ არის დაფიჯ ჯგუფი იქ არის რაკია, ანუ ორი არაბული ის არის. ამ დაბჯგუფს ისედაც აფინანსებს საქართველოში, ისედაც სამი თუ რა, ისედაც ისწრებს ამ გარემოს, აქ არის წარმოადგენლობა რამდენიმე ოფისია, ერთსაფრთხეა არაბულ ჯგუფსაც. მათ თუნი ჩადება მაგ რაღაცა პროექტში, დაბჯგუფს, დაბჯგუფი დამოკიდო, დაბჯგუფმა ჩადო რაღაცა ფონდში ჩადო ფული, ეხა შემოდის კიდე რაღაცა ფული, რომელიც ამ პროექტში ჩადო. ამ ფონდზე სად ისე თავის ფულია, უნდა აიღოს რაღაცა ფული და თავისი პროექტი დააფინანსოს. მერე ეს ფონდი აქედან გავალო, თვითონ გავაისევ გარეთ და ჩვენ ისეთი აზრის უბრალოდ სული აბსურდია, ხო? იმათ ფულის ეგეთი მასშტაბის ფულის პრობლემა და არა, თუნდაც რაღაცა ჩადება, ისე შეიძლება ჩადოს ატომამიზის და ფონში თვითონ ჩადოს, მერე ბიქში დადგეს საკუთარი პროექტი განიხილოს იმ ფონდმა, მოეწონება თუ არ მოეწონება, შეგვიძლია უარეთ რა შეიძლება, ხო, მოარა ჩადოს ხა. მე შეისწავლე თქვენ ამ ფონდის გარეშე, თქო ჯერ შეისწავლე თქვენ ახალი წლები, ხო? მე გონია რომ არის თავიდან ბოლომდე თხვილი. რაღაცა ტიპის ინვესტიციები შეიძლება განახორციელოს, რაღაც დაავადების თანხა შეიძლება. ჩატოს მაგ საუბარი იმაზე რომ 10 მილიარდი მოძიება და საერთოდ წამოვა. საკითხი დაიდება, ეს გონია რომ არის თავიდან ბოლომდე თხვილი. ხო, კერძო საკითხები დაეთქვა. დოფესზე მაგათ ხო, უნდა მოიწოდა, უნდა მიცა იმ კომპენსაცია რამდენად მოხდა. თუ არ თხოვენ მასშტაბური და ჩემ აქვს საკმაოდ ისეთი რადიკალური პოზიცია ამას დაკავშირებით, როდესაც კენდო საკუთებას ეხება სახელმწიფო, ან უხდი იმდეს რამდენსაც ითხოვს, ან თავს ამ ძალიან მარტივი. თუ არ უხდი, მაგრამ თავად და როგორც ამბობენ, თაფადი არ არის. ნუ მაშინ და თაფადი არ არის. ისე რომ მე მიგადა კონცევარო, დიდი ესე უნდა გეტრაცეს პრობლემა, ამიტომ არ მოდოთ, რომ ჩვენ ეკონომიკის ზუსტი პრინციპი მნიშვნელოვანი და უკან სპეციალისტებს ჩვენ ეკონომიკა ისდებოდა წელიწადში დაშორებებში 1%-ით, ჩვენი მოთხოვნა ენერგეტიკაზე, ელექტროენერგიაზე ისდებოდა დაახლოებით 9%-თან. ჩვენ გინდა სწრაფად გავიზარდოთ, ასევე სწრაფად უნდა უზრუნველყოთ ის, რომ კონდეს ენერგიის წყაროები და მათ შორის ყველაზე იაფი არის ეს ჰიდროსადგურები, თუ სხვა შემთხვევაში მოიცავს ისე რუსულ ელექტროენერგიაზე დაჯდომა, ეხაც ვიწყდება იმპორტი, მაგრამ ეხაც ცოტა შემოგვა და მოიცავს მნიშვნელოვან დაჯდომას და ის ტენი არის ბევრად პოზიტიური, ვიდრე ჰიდროსადგურებიდან გამომშრალი ტენი. მაგრამ ეს უნდა მოხდეს ისე როგორც საკუთრება არ შეიძლება. ჩემი აზრით. ისე. ანუ მე მშობლის გული განათლების აგენტოებს და ნასიკის ოფისს პროექტზე ჩვენ მშობლ. და ეს იყო პირველი თავის ზონა. და 5 მილიონი ლარი თუ აღწები, ისე გამოყენილი ისთვის უნდა რამდენი უნდა იყოს გამოყენილი ისთვის, რომ პორტი აშენდეს თუ არა ანაკლის ტერიტორიაზე, ეს დაგაკეთო თუ არა. ჩვენ ეს უკვე დაგაკეთებული ჰქონდა, ანუ ტექნიკური ეკონომიკური გასაბუთება ლაზიკის პორტის არსებობს ენერგიაში. და თქვენ როგორ უნდა, ანუ ჩემი აზრით, ინფორმაციულობის პრობლემა. ხალხს გონია დღემდე, რომ ლაზიკა უნდა აშენებულიყო ხალხის ფული. და ხალხის ფული არის ეს 5 მილიონი ახლა. იმ შემთხვევაში არა, ლაზიკა პირველ ვერსია ლაზიკაში ციდებოდა სახელმწიფოს ფული, მე ნამდვილად ხო, პორტის ინფრასტრუქტურის მოწყობაზე იყო საერთოდ ჯერში მასშტაბის მახსოვს ახლა 250 მილიონზე ლაპარაკი და წელიწადში დაახლოებით 50 მილიონი დაფარჯული იყო პროექტის ფინანსირებას.
მოდი, მოდი ეს საუბარი ხოლმე ხოთ პოლიტიკაზე, რომელიც ხალხი საცხოვრებელი პროცესების შემოგვარ რაღაცაზე საუბარი არისო. მე რანაც ვიცი ის ეს ფიზიბილიტი მეწოდება გაკეთებული არის და დადასტურებული რომ ის საპატორია არის განსაკუთრებით ყველაზე ხმარ და ყველაზე დიდი გემები შეიძლება შემოვიდნენ ან შემოვიდნენ. ხედა ხალხი ხაჯავრემა შეფულს არენდობი რაღაც წინამის. ამ ორი კომპონენტის დასაფინანსებლად ჩნდება 400 მილიონი ვალის ნამდვილში. ესების და 150 ლარამდე და საყოველთაო ჯანდაცვა ჯამში მომავალს არის ჩაბეული ბიუჯეტში 355 მილიონი. ან 400 მილიონს მაგისტრის იქნება, თუმცა იძახა რომ არ არის 400 მილიონს სხვა რაღაცების ჩნდება და ამან შეო სხვა თანხებს დავხარჯოთ, მაგრამ ეს არის ექსელის შეოცი პედაგოგი და ამბობენ და აფორმირებული საკითხი. სამდროში მაგისტრის ჩნდება. წეს რევანდელი გაბო მაგის გამო არის წეს გამოწვეულია სასანათ ეკონომიკური აქტივის შემოქმედ. ის გამო ეკონომიკური აქტივა შემოდა და ამის გამო ნაკლები გადასახადები იქნება. ორი რამე არის, რადგან საუბრობს მთავრობა, მე არც ეს მომჭერე ხოლმე ხარს, ერთი არის საუბარი იმაზე, რომ გარკვეული შეღავათები დაწესდეს ცივი და საშუალო ბიზნესის საგანგებო კოდექსში, მე წინააღმდეგობა და პროტოკოლა არის სწორი საბოლოო ჯამში საერთაშორისო სუბსიდია ან მისი რაღაცა კეთება მუშავე სექტორიდან პლუს სუბსიდიაში, რომელიც არ არის კეთება მუშავე, დიდად კეთება ეს და არა პირდაპირ. მეორე ინიციატივა, რაც არის საუბარი, არის რომ ეწოდება სტარტაპები, ანუ ახალი ბიზნესები, განსაკუთრებით პატარა და საშუალო, თავაბან დააფინანსოს არა ნაცვლად კომერციული ბანკებისა და კომერციული ბანკებისა და ასევე პულს და დაახლოებით საუბარი არის სადაც 150 მილიონს ჩადებენ ამისთვის. თუმცა ეხლა შევიდა ვიქნათ რომ პირველი ვერსია შეგა დაიტანონ, იმიტომ რომ მარტივი საგანგებოა იქნება. მეორე ვერსია 150 მილიონი ძალიან დაუჭირდება, იმიტომ პული არ აქვს. და მომოწეს კინოგრაფიული ეკრანი, იმიტომ რომ მომოწეს მარტო პირობარტაში აქვს დასაბუნებელი სადღაც 250 მილიონი დაუბედა მინიმუმი, რომელიც წელს შემოიღეს და მაგის პულიც არ აქვს და კომერციულ ბანკებს ეუბნება რომ თქვენ თანამშრომლობთ თქვენ თან მიეცეთ რომ ჩვენ მოგცეთ. კეთდებოდა თუ არა? აი სინამდვილეობის ტელევიზიის ბანკებს გამარჯობა ზოგადად ბიზნესი დაწყება ავტომატიზაციებში მარტივი და ეროვნული დაგეგმვისთანავე დაიწყება ბიზნესი. კიდე რაც იყო პროცესებიც მახსენდება, გიაურმა რაც გაკეთა, იმ შემოიღო რაღაცა მიკროდან ციკლ ბიზნესის ცენტრი იყო შემოღებული საგადასახადოებში და აქედან გამომდინარე რაღაცა საგადასახადოებში გავათებით საფუძვლი. მეტი მე ისეთი მნიშვნელოვანი არაფერი მახსენდება. ჯერჯერობით ეხლა წელს პერიოდი არ გაკეთებულა, მაგრამ ეს განსაკუთრებულია, აქტუალური კილოგრამის საუბარია და მოდიცა. ყველაც ერთი პრიორიტეტია რომ გააკეთოს მაგრამ არ იქნება კაი კონდები ნუ რაღაც ეკონომიკური და საფათ გამოიწვის ეს იდეა რომ შეგვიძლია სამშობლო და ამის გარდა უკვე იმ პრობლემის და სასაც ეს არ განმეორებაში არ რაღაც რაიმე კარგი სტიპი კეთილი აი ბანკი პირველ კითხვას არ შეიძლება
ხებია იქა რომ უფლა ცხადოთ ეს ჯერა რომ ახლა ეგრე იყო ახლა დაი 1% ხებია ტურიზმი რომელიც თქვა მეტყვა ეჩვევარება რომ ჯერ მიხვდა ვიზა რომ ჯიუტა დამწეს ეს იყო ათადი არანაირი კომპიტაცია არ არის რომ 20-ს აუშვი და ცხრათი ზახელა პრეზიდენტი ადგა ვეტოებსო მეაც მახსენდება ერთ შემთხვევაში როცა პრეზიდენტი შეეცემოდა ეს შემოსოდეს სულები რაც კარგი იყო რომ შეეცემოდა მეორე იყო აი ეს მისცა უცხოელი გაბიკო რომელსაც ეწოდა ადო რაიმე თქვა და ახსენეთ და გაიტანეს ამ კლინიკით თუ რამიში ხელსუში და უშვიდა რომ რაღაც არ გაუარესებული იყო ჩემი ეკონომიკასაც შეხება სხვა რაღაცებს თავი დავანდა და შეხება იმას რომ ამ კოოპერაციამ შეხება რაღაც შოში არის ცხადია სხვა მხრივ სააკაში გულაპრიდა შანშანი ოქტომბერში და მოჯერდა და ფინიში მაგრამ დაჩნდა კონტროლში შეიძლება იგივე მიცელს გაყოლა არის 2000 კადა ეხა აქ და 2500 პირველი არამდე და ვადაკ ვიცემ და რაც მანამდე გავახმე თუ შეიძლება მეკრე გააგზავნო და ცარტული ქვა პარლამენტში უმრავლესობაში ძალიან ბევრი არის ისეთი მიცვალეს ხალხს უჭირს და რაღაც თეორიული სულები ამბიტის გამო აა აჩერება იმას თვითონ რას ფიქრობენ ხო კონდები არის ერთი რეგეტა პორტუ მილიარდი შემოიტანა ამ ფონდმა კი ფაქტ შეიცხოს გასტის ეკონომიკას ალბათ 70%-ამდე აღვე მაშინებული მოვიზდით თქო მე მეეჭვა 500 მილიარდი შემოიტანოს ამ ფონდმა აა სხვა რა მე რო ვეკითხები რა რა საპირებთ რა გეგმა გაქვთ პირველადაც მეურებენ არის ეს რო რაი უფასო თხნავთ ამ დონეზე და შეიძლება ნამდვილად შეფარვაზა და სოციალური თვისება ეს არის გასუხი მე უხსოვს ეს სულის სულები მე მეორეადაც მეურებენ არის რო ეხლა რუსული ბაზარი გაიღება და რუსული ბაზარი მოშველის. მე მეორე მომენტ ციფრებს დაშენო რუსულ ბაზარზე მოიტანო, მაგრამ რამდენი შეიძლება იყოს შემოსავალი რუსული ბაზრის გახშენება და შეიძლება 100-150 მილიონი, რაც 26 მილიარდ დოლარი ეკონომიკისთვის არ არის მაგზამანის დიდი ისა, უცუდი არ არის ხადია, ეგისნე ბაზარი კარგია, იდეა საერთოდ რაღაც მეგობას ვახავ ჩვენ, მაგრამ რაღაც ეკონომიკას ვერ გადაარჩენს ამას საერთოდ ხედავე და მაგის შემდეგ კიდევ ეკითხება კიდე რა მეტყვა და მე არაფერი რაც აბოლოჯამში ვიდრე რაღაცა თავის პროფესიონალურად განაგებდა და კარგად ვიცხოვრებს. აი შეიძლება მოძალ მეორე მიხომ რომ კაი ბაში დაკავოს მომიქა და კი გაჩემო და ის მომერენ ეს პრანო აჩერდება. დონია თუ ფაქსა რა უნდა კონცეფციო თუ შეიძლება. აი ეხლა გამარჯობა, გიორგი ბერულავა, აზიისა და აფრიკის ინსტიტუტი. გვაინტერესებს პირადად თქვენი აზრი და გუნდი ზოგადად თავრობის, რა თქმა უნდა, რამდენად შესაძლოა, ანუ პირდაპირ რა კავშირი ექნება საქართველოს მოგეხსენებათ მიმდინარე თვის ბოლოს იგეგმება, ну, სერიოზული ნაბიჯი, ერთ-ერთი ეს ჰარმონიზაციის თვალსაზრისით გადმული ნაბიჯია კანონმდებლობის, მაგრამ სამომავლო პერსპექტივა რა არის და რა არის და ეკონომიკურად როგორ აისახება ეს ყველაფერი? ანუ რა ეკონომიკურ დასმოყცო ცხოველია ეს? ხო, ძალიან მნიშვნელოვანია ვიდეოს შემდეგ დაახლოებით წელი დაჭირდება რომ ხელი მოეწეროს ამას და შემდეგ კიდე დაჭირდება გარკვეული პერიოდი ამას ჭირდება ყველა პარლამენტმა უნდა აღიაროს ეს ამ ყველა ქვეყნის ანუ ეს ესე მარტივი არის საკმაოდ ჯერ კიდე საკმაოდ ძველი პროცესი არის თუმცა როგორც სიგნალი უკვე არის ამ შოუს სიგნალი ისტორიისთვის რომ აი რაღაც ერთ წელს დაჭი ან ორ წელს დაჭი საქართველოს ეკნება და ფუსტი გლობალი ამ ღია იქნება ასე ვთქვათ ევროკავშირის ბაზარი დაშვება ევროკავშირის ბაზარზე რაც ნიშნავს რომ ვიღაცამ შეიძლება დღეს დაიწყოს უკვე ზეგავი ინვესტიციების გახორცება ამ ქვეყანაშო რაღაცა ის ჩიტები დააწყოს და გაიტანოს მე ხო ევროკავშირი რა კაი პრობლემაა ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის ზოგადად ის რომ ეს ცოტა დროში წავა და მეორე პრობლემა არის ის რომ მაღალი ალბათობით ეხლა როდესაც ჩვენ მას რატიფიცირებას მოახდენთ თანაცეთქილაში ამ პრობლემის ბოლოს აა რა გადაგვიდა გაიზრდა რუსების ეწოლა საქართველოსზე ჩვენ ნახეთ ამოხდა სამხრეთის შემთხვევაში ნახეთ ამოხდა უკრაინის შემთხვევაში ნახეთ ახდება ხა მოლდოვაში და ალბათ ჩვენთვის არ ეცალა რუსებს ამ ამბოლოების განმავლობაში თვალსაზრისით გადაწყვეტილი უკრაინაზე ტრიპაინე იყო ერთგვარი ლოკომოტივი ზოგადად ამ პროცესის იმიტომ რომ ევროკავშირის გამოსახედიდანაც ბუნებრივია უკრაინა არის ძალიან დიდი ქვეყანა და ევროპასთან უახლოესი ქვეყანა და სამისად სამხრეთ ამ პაკეტში ამ აღმოსავლეთ პარტნიორობის უკრაინა ყველაზე მნიშვნელოვანი
მე როგორიც გავტეხეს, თუმცა უბრალოდ პროცესები როგორ განვითარდება და რა მეცით და ბუტოს პროცესები როგორ განვითარდება, როგორც აბოლოს გაცხდა, მაშინ მაღალი ადგილი გადმოეთვლიან ჩვენზე. ხშირად არის მოსაუბარი იმაზე, რომ საქართველოს რუსეთის რეგიონი არ აქვს. ამაში არის გარკვეული სიმართლე, იმიტომ რომ ბეკეტები რუსეთს ჰქონდა, უკრაინის კონფლიქტში უსენაროდ ფაიშ დაისრულეს, ამ მაგათჩოვის ეკონომიკური ბეკეტები და რუს ხალხის ბეკეტები, თუნდაც იგივე პრობლემა ტერიტორიული მათ აღიარეს, ან ეხლა რა ქონდა ეხა ნაგები შეიძლება უზბეკეთი ეხა გამოიყენოს და ერთ ფაქტორს თუცა ხალხი ვაღიარებს და ამით შეშეშინებს ხო ამ ეროვნულ მაროკონ და დაზუკანის შემთხვევაში ხო შეიძლება უბრალოდ დავკეტავთ და ამით შეშეშინებს ესეთი რაღაცა უკვე გასწორებული აქვს მაგრამ შეიძლება რაღაც ბეკეთი მაინც გააშია ეხა არ მოხვები აქ მაგრამ რაღაც ბეკეთი მაინც არ და ზეწოლა გააგაძლიერდება და ესეთი წელი შეიძლება საკმაოდ ფული იქნება გაუძლებ უკანონო გაუძლებ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება კონკრეტულ ციფრებს, რაღაცა გასმოიტანეთ. მე აქვს ერთი კვლევა, რომელიც თვითონ ევროკავშირის დაფინანსებით გაკეთდა, რომელიც ეძახდა, რომ ამ ბაზაზე შეცვლა საქართველოს ეკონომიკის ზრდას, წელიწადში პლუს მიამატებს GDP-ის ზრდას, მიამატებს 1.7%-ს ყოველწლიურად. იმ კითხვაზე პასუხის არ იყოს, რა სექტორი უნდა განვითარდეს, ზოგადად ეგეთი ეკონომიკის ეგეთი გაცვლის მეცნიერებად ამჯერა კარგი იქნება ცალსახად, რანდეს მომენტებს არ უშიშ მეცნიერებრივი მომენტო შეგვიძლია ცოტა მომენტოს, მაგრამ ეს შეშეფოში პლუსი იქნება. საბოლოო ჯამში გევირა მითხრა დამოკიდებული იმაზე ჩვენ თვითონ როგორ მოიცავთ და ჩვენი პოლიტიკა როგორ იქნება და ასე შემდეგ. პოზიტივი იქნება უკვე ჩვენ და რამდენი არის. ეს რუსეთის ბაზასთან დაკავშირებით, ან თქვენ დადებითად შეაფასეთ, იმიტომ რომ ეკონომიკურად ყველა ვარიანტი მომგებიანი არის ახალ ბაზარზე შესვლა და პოლიტიკურად როგორ შეაფასეთ, რამდენად სწორი გაწყვეტილება, იმიტომ რომ არ ვიცით რომ არა პროგნოზირებადი არის რუსეთის მოქმედება მომავალში და შეიძლება ემბარგოც ახორციელდეს. ხარია პოლიციის რისკები რუსეთის მომგებიანები ღვინის შემთხვევაში თუ თქვი არის ეგეთი ადვისებული ჩილეს და სამხრეთ აფრიკის ღვინოებს რომელიც არის დაახლოებით ის კატეგორია ღვინოებს რომელიც არის ჩვენი ის კატეგორია ჩვენი ღვინოა რამდენიმე გამონაკლისის გარდა არ გადის მაგარი კატეგორიის ღვინო როგორც არის ტარგო კატეგორია და გადის იმ კატეგორიაში ისინი როგორც იაფადა წარმოქმნილი ჩვენ ყველგან ეს არის მაგრამ უცეც არის რომ კატეგორიაზე არიან ჩილე და სამხრეთ აფრიკა ღვინოები ან ტრანსეგმენტის ადვისება ცოტა უფრო გამჭირდება და ისე ვერ მიიღებენ ხო რომ უცეთნა ამის ჩაჭრის შედეგად შეება შესაძლოა ცოტა უახლოს უკან შემთხვევაში და ახლა უკან შემთხვევაში სინამდვილეში ხო პრობლემა არ არის რეალურად რაღაც დაკარგული მილიარდები ხარასაც უკანელები ისახია რომ ჩვენ ვიტო დავთანხმდით ამაზე რომ იყო შანტაჟი რომ უკანური უკანა იმპორტი ჩაიგდება და ამის ჩანდი ჩვენ დავკარგავთ მილიარდები სინამდვილეში პრობლემა არის რომ უკანური იმპორტი როგორც ესეთი შედის ძირითადად აღმოსავლეთ უკრაინაში ნაწარმოები პროდუქცია რომელიც გადის რუსეთში ამ საზღვრის დაკეტა რუსეთს უნდა მიიღო და აღმოსავლეთ უკრაინის ეკონომიკის ფიანი ჩამოშლა აღმოსავლეთ უკრაინა არის ცალსახად ფოკუსული განსხვავებით დასავლეთ უკრაინაში ეს რეალურად გამოიწვია ქვეყნის გასაჭრის ამ რაღაცა რომელიც იანუკოვიჩმა მიიღო მიიღო არარეალურად ეკონომიკურ მოსაზრებას გამომდინარე არა არა მიიღო როგორც რაღაც ქვეყნის ძება რომელიც სინამდვილეში გადაწყვეტა რომ ქვეყნის ერთიანობა შეინარჩუნებინა ეს დანიშნავს რომ იანუკოვიჩი არგენტინია რომ იანუკოვიჩი განსაზღვრა შეიძლება რაღაცები გაკეთებინა ამის წინაშე არ გამგარებო ისე როგორც მანამდე მიმოშეყოს მაგრამ არც უშემოდა არც იანუკოვიჩმა აფერის გავსი არ გააკეთეს და მივიდა მიქანდა საერთიმი დევანდელი გადაწყვეტება არის ჩემი აზრით არის რაღაც ჩეულებრივი სახელმწიფო ლიდერის გადაწყვეტა იანუკოვიჩთან და მისაუბრებელიყო ძალიან მაღალი ალბათობით იგივე სიტყვა და ერთო ქვეყნის გახრჩაზე ვერავინ ეწავიოთ ანუ არჩევა და ქვეყნის გახრჩას და არ გახრჩა შორის იყო და არა ის რაღაც რამდენიმე მილიარდს დავკარგავთ ჩვენ ეგეც საკითხებში ვერ დაგვაყენეს უცეთ უნდა ეგრე ვერ მივებნოთ ეხლა ძალიან გაუჭირდება ეგრე მივიღოთ ერთი შეკითხვა ასეთი ესე იგი ევროკავშირთან ასოციაციის ხელშეკრულება ეს არის GSP+ ფონზე კეთდება რა და ამით ჩვენ ყარდა ამერიკის შეერთებული შტატების GSP+ რეჟიმს
არა, იყო ამაზე ლაპარაკი. ვიდრე ხარჯვიდან ხარჯები ლაპარაკობდა მაგაზნამა, მე ამ სამიაცე ამერიკის გარო ჩვენ თავის პარლამენტში შეშუბული ევროკავშირი რაიმინერებს გამოიცხინებს საოჯო რეჟიმზე ამერიკასთან, პირიქით ამერიკასთან დაახლოებით წეწანახების წინ პოლიტიკის თემოლოცა უნდა აღშვათ ევროპა დაიწყო საქართველოს და თავის პარლამენტში შეშუბული სამწუხაროდ ამ იმერტრულ მასალას არ აქტიურია საქართველოს ინტერესი ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი სიგნალი არის, ვიდრე ევროკავშირთა თავის პარლამენტის შეშურება, სულთა პოლიტიკური და უსაფრთხოების თვალსაზრისით. მაგალითად, არ გვიაქტიურებს ამ მიმართულებით არც წინათავას, არც ამერიკას, არც შვედია, ეს კიდევ უფრო ძლიერი პროექტია, მაგრამ ამერიკის ამერიკასთან მიგმა თავის პარლამენტში ველოსკო სერიოზული დიპლომატია ჩვენი ამერიკისთვის. შეშურება იყო ერთადერთი ამ რეგიონში მისაწვდომი გამოსვლა და არის არაკატო. ძალიან დიდი მადლობა. რა დიდი მადლობა თქვენ. საინტერესო.